პაკეტით მოდე გამთელოს, რომელიც მომიხსნეს. მოვიდა ზოგადად. მილიონები აღჭურდა ჩვენ ბანკები გვაქვს იმდენი ზარალი მოგესალმები დღეს მთელი დღე მედია იმის გარკვევაში იყო რა რიცხვში დანიშნა კონკრეტულად არჩევნების საქართველოს პრეზიდენტმა 21 ოქტომბერს თუ 22-ში. ქვეყნის პრეზიდენტმა გვამცნო რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები ოქტომბრის მესამე კვირის ბოლოს ჩატარდება. შაბათს კი ქართული ოცნება საკუთარ ფალავანს, უფრო სწორად საკუთარ კაპიტანს გამოიყვანს და გვეთხოვს, რომ თბილისისთვის კახი კალაძე იბრძოლებს. გვიყურებს TV პირველის მაყურებელი, გვისმენს რადიო მაესტროს მსმენელი FM-ზე 94.7. თქვენ უყურებთ რეაქციას, რომელსაც ყოველ სამშაბათს და პარასკევს წარმოგიდგენთ მე ჟურნალისტი ინგა გრიგოლია. უკვე 2 საათია TV პირველის Facebook გვერდზე მიმდინარეობს წინასაარჩევნო გამოკითხვა, ვის დაუჭერდით მხარს თბილისის მერის არჩევნებში. ჩვენთვის ამ წუთისთვის უკვე ცნობილი კანდიდატებიდან ელენე ხოშტარიას ევროპული საქართველოსთან, ზაალო დუმაშვილის ნაციონალური მოძრაობიდან თუ კახი კალაძეს ქართული ოცნებიდან. გამოკითხვა კიდევ 2 საათის განმავლობაში გაგრძელდება. უკვე 16,000 ადამიანს აქვს მიღებული Facebook-ის გვერდით ამ გამოკითხვაში მონაწილეობის მიღება. კიდევ 2 საათი გაგვდრო და თქვენ ამ გამოკითხვის პროცესს ჩვენი Facebook გვერდის გარდა პირდაპირ ეთერშიც მიადევნებთ თვალს. შედით TV პირველის გვერდზე და ხმამიეცით თქვენთვის სასურველ კანდიდატს. ამჯერად ჩვენ მხოლოდ 3 კანდიდატურას გთავაზობთ ხმის მისაცემად. ამ 3-დან 2 ზაალო დუმაშვილი და ელენე ხოშტარია ოფიციალურად უკვე ჩაებდნენ თბილისისთვის ბრძოლაში. ჯერ სახალხოდ არ წარუდგენიათ ქართული ოცნების კაპიტანი, თუმცა ოფიციალურად როგორც გითხარით, მას 1 ივლისს შაბათს წარადგენს სახელისუფლებო გუნდი. როგორც ამბობენ, ეს იქნება ქართული ოცნების პირველი არჩევნები, რომელშიც ბიძინა ივანიშვილი არ ჩაერთვება. არის თუ არა ეს აზრი, ამაზე პასუხს მამუკა მდინარაძე დღევანდელ რეაქციაში გაგვცემს. ინტერპრეს ნიუსმა დღეს სახელმწიფო დაცვის სამსახურის უფროსის ანზორ ჩუბინიძის კომენტარი გაავრცელა, სადაც ის ამბობს, რომ ბიძინა ივანიშვილი საქართველოში იმყოფება მშვენიერ ფიზიკურ ფორმაშია. საბედნიეროდ ბატონ ბიძინას არავითარი ჯანმრთელობის პრობლემა არ გააჩნია, იმყოფება კარგად, არის მშვენიერ ფიზიკურ ფორმაში. ამბობს ექს-პრემიერ ბიძინა ივანიშვილის დაცვის ყოფილი უფროსი და ამჟამად სახელმწიფო დაცვის უფროსი ანზორ ჩუბინიძე. ივანიშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ გავრცელებული ინფორმაციის პასუხად ჩუბინიძემ თქვა, რომ ივანიშვილი საქართველოში იმყოფება და მას ქვეყანა არც დაუტოვებია. მაშასე დავიწყოთ, მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გამოკითხვაში, ვის მისცემთ ხმას ამ დროისთვის ცნობილი კანდიდატურებიდან ელენე ხოშტარია, ზაალო დუმაშვილის თუ კახი კალაძეს. უკვე 2 საათია როგორც გითხარით ეს გამოკითხვა მიდის და კიდევ 2 საათის განმავლობაში გაგრძელდება და გადაცემის ბოლოს მე თქვენთან ერთად ვნახავ და შევაჯამებ წინასწარი გამოკითხვის შედეგებს. Facebook მომხმარებას მხოლოდ ერთხელ შეუძლია ხმის მიცემა. ამ წუთამდე არაა ცნობილი მიიღებს თუ არა თბილისის მერის არჩევნებში მონაწილეობას საკრებულოს დამოუკიდებელი დეპუტატი ალეკო ელისაშვილი. შესაბამისად იგი არ ჩავსვით ამ გამოკითხვაში, თუმცა სავარაუდოდ ჩვენი ინფორმაციით ის მიიღებს მონაწილეობას და ჩვენივე ინფორმაციით ოპოზიციიდან ბევრი პარტია აპირებს სწორედ მას დაუჭიროს მხარე. ალეკო ელისაშვილიც დღეს რეაქციის ერთ-ერთი სტუმარი იქნება და თავად გვეთყვის რას აპირებს და როდის აპირებს. ასევე რეაქციაში დღეს გიგი უგულავა, გრიგოლ ვაშაძე, როგორც გითხარით, მამუკა მდინარაძე და გიორგი გუგავა. ჩვენი მერობის კანდიდატი ზალიკო უგუნაშვილი. თბილისის მერობის კანდიდატი ელენე ხოშტარია. მე დარწმუნებული ვარ, სადაც კახი კალაძე იქნება, იქ იქნება წარმატებაც. სახალხოდ არ წარუდგენიათ, თუმცა გადაწყვეტილება მიღებულია ოცნების კაპიტანი თბილისის მერობისთვის იბრძოლებს. ამ დრომდე ოფიციალურად დასახელებულთაგან მისი კონკურენტები ზაალო დუმაშვილი და ელენე ხოშტარია იქნებიან. მე ვარ გაბრაზებული თბილისელების მერობის კანდიდატი და მე ვიღებ გამოწვევას და ვერთვები გადამწყვეტ ბრძოლაში თბილისის გადასარჩენას. ერთადერთი
ვის წინაშეც მე ვიქნები ანგარიშვალდებული. ეს არის არც პარტია, არც არავინ, ეს არის ხალხი. ემსულობდებით როგორც ეს, ჩვენ ყველანი აუცილებლად გავიმართ! დღეს რეაქციაში საღამოს 8-ზე ტევე პირველზე წინა საარჩევნო საგანგებო გამოკითხვა მის მისცემთ ხმას ამ დროისთვის უკვე ცნობილი კანდიდატურებიდან თბილისის მერის პოსტზე ელენე ხოშტარიას, ზაალ უდუმაშვილს თუ კახა კალაძეს. Zanna Bianca al 24. არ იქნება ბატონებო ისე, არ იქნება რომ 9 საათზე რომ ჩართავ ტელევიზორს ხოლმე ფიქსირობდეს ჩიტების ჩიკჩიკი მაგნოლიებს და ტიტებზე. არ იქნება ესე. უარსამოთ მოსახლეობასთან შეგა. კარგად იყავით მოსახლეობა ძალიან ბევრჯერ შევხვდით და კიდე შევხვდით. ძალიან კონკრეტულ პრობლემას გეუბნებით, ბატონო. კონკრეტული პრობლემა გამგეობამ და მუშაობამ. გარბი ხარ? დღეს ჩვენ საგანგებო გამოკითხვას გთავაზობთ, რომელიც რეაქციამდე ზუსტად 2 საათით ადრე საღამოს 6-დან ტევე პირველის Facebook გვერდზე დაიწყება და პირდაპირ ეთერში გადაცემის მსვლელობისას გაგრძელდება 4 საათის მანძილზე. ჩვენ შევეცდებით განახოთ ამ მომრჩევლის განწყობა ხმის მიცემის კვალდაკვალ. შემოგვიერთდით 4 საათიანი გამოკითხვა უცხოეთ რეჟიმში. ხოშტარია, უდუმაშვილი თუ კალაძე, ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს ჩვენი რეაქცია. რა გაკვეთილები გამოიტანეთ გირგვლიანის საქმიდან, რომ მისი გმირი მურუსიძე დააწინაურდა სასამართლოს მოასვათ თავზე და მოსამართლე, რომელიც აღლებს ასეირნებს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესის დროს დანიშნო და დააწინაურდა. დღეს ჩვენ ერთად უნდა უთხრათ ამ ხელისუფლებას, რომ ვერ აწოდეს, ვერ შეეხებით ამ ქვეყანაში სიტყვის თავისუფლებას. და როგორც ჩვენ ქართული ოცნების ჯარისკაცებს ჩვევია. ჩვენს გამარჯვებას გაუმარ ჯოს! საქართველოს გაუმარ ჯოს! მოკლედ მინი არჩევნებს ვაწყობთ ასე გამოგდის, თუმცა ჯერ არაა ცნობილი კიდევ ვინ იქნებიან დასახელებული კანდიდატებად, მათ შორის არც ალეკო ელისაშვილს უთქვამს რას აპირებს. მოკლედ დავიწყოთ, უკვე 2 საათია როგორც გითხარით ტევე პირველის Facebook გვერდზე მიმდინარეობს წინა საარჩევნო გამოკითხვა, ვის დაუჭერდით მხარს თბილისის მერის არჩევნებში. ჩვენთვის ამ წუთისთვის უკვე ცნობილი კანდიდატებიდან ელენე ხოშტარიას ევროპული საქართველოსთან, ზაალ უდუმაშვილს ნაციონალური მოძრაობიდან თუ კახი კალაძეს ქართული ოცნებიდან. გამოკითხვა კიდევ 2 საათის განმავლობაში გაგრძელდება და თქვენ ამ გამოკითხვის პროცესს ჩვენი Facebook გვერდის გარდა პირდაპირ ეთერშიც მიადევნებთ თვალს. აი ახლა ხედავთ ეკრანზე გამოტანილია სწორედ ეს გამოკითხვა. შეგიძლიათ შეხვიდეთ ტევე პირველის გვერდზე და ხმა მისცეთ თქვენთვის სასურველ კანდიდატს. ამჯერად ჩვენ მხოლოდ 3 კანდიდატურას გთავაზობთ ხმის მისაცემად. როგორც თქვით, ამ 3-დან 2 ზაალ უდუმაშვილი და ელენე ხოშტარია ოფიციალურად უკვე ჩაებნენ თბილისისთვის ბრძოლაში. ოცნების მერად კი კახი კალაძეს 1 ივლისს დაასახელებენ. ელენე ხოშტარია, ზაალ უდუმაშვილი თუ კახი კალაძე, გაიზიარეთ ჩვენი გამოკითხვა, რომელიც ონლაინ ამ წუთებში მიდის და ჩართეთ თქვენი მეგობრებიც ამ გამოკითხვაში. ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს ჩვენი რეაქცია. გადაცემის ბოლოს კი ერთად ვნახოთ, როგორია წინა საარჩევნო განწყობა, რასაკვირველია ეს არ არის ნამდვილი კვლევა, რასაკვირველია ეს არ არის ნამდვილი სურათი, რაც დაიდება, მაგრამ ერთგვარ ტენდენციებს ალბათ აჩვენებს. ბრძოლა დედაქალაქისთვის, სადაც 40,000-მდე ადამიანი ყოველდღიურად უფასო სასადილოში იკვებება და მათთვის დღიური ნორმა 1 ლარი და 18 თეთრია. დედაქალაქი, სადაც 30,000-მდე ოჯახი საარსებო შემწეობაზეა დამოკიდებული. ბრძოლა სავარძლებისთვის თუ ბრძოლა ხალხის კეთილდღეობისთვის, რას ფიქრობს ხალხი? როგორი უნდა იყოს ქალაქ თბილისის მერი? ქალაქ თბილისის მერი უნდა იყოს იმისთანა, რომელიც ხალხს გაუგებს, გაჭირვეულებს დაეხმარება, გამოვიდეს და ნახოს აქ რამდენი მათხოვარი დადის და როგორი ხალხი დადის და არა ისე რომ კაბინეტში გამოიკეტოს. პირველ რიგში თბილისელი. პირველ რიგში თბილისელი აუცილებლად. უნდა იყოს ხალხის არჩეული. არსებული კანდიდატებიდან რომელს უსურვებდით ქალაქის მერად? ზაალ უდუმაშვილი. არც ერთი არ მომწონს. ვის ეკითხებიან ახლა მერის არჩევაზე თუ გინდა იმითქო? ზაალ უდუმაშვილი. უფრო კალაძე. ნორმალია ნამდვილად არ უნდა იყოს. ელენე ხოშტარია ყველაზე კაი კანდიდატურა. კახი კალაძე. ჟალიკო. ზონირო ქალბატონი ხოშტარია. ელისაშვილი. ისევ ნორმალია მირჩევნია რო იყოს. მე უპირატესობას ვანიჭებ კახა კალაძეს. კალაძე. ზაალ უდუმაშვილი. მაინც თვითონ ვინც უნდა ის უნდა იყოს და ჩვენ რატო გვეკითხებიან? ქალაქის მერი რა გვინდა?
ჭიხლით გცემონ ქუჩაში ნუ დგეხარ თუ 10 ლარი რო იშოვოდო. ამას უკადრულობთ ქართველი ქალები. და იმ ჭიხლის კვირით გამომაგდო სწორედ მერიის თანამშრომელმა. და კიდე რასაც ვერ ვიძახით. კალაძე. ალბათ ზალუდუმაშვილი. ალბათ ალეკო ელისაშვილი. კარგი იქნებოდა თუ პირველი იქნებოდა ქალი მერი, პირველად ელენე ხოშტარია. რა ვიცი, მე მგონი კახი კალაძე ალბათ რა. უდუმაშვილს. ალეკო ელისაშვილი. ნარმენიას მერობის დროს რამე შეიცვალა უკეთესობისკენ ან ცუდისკენ წავიდით? ათ ცუდისკენ აწავედით, ათ კარგისკენ. გაუარესდა პერიკ. მე ფიქრობ მაგარ ვერ გაამართლა. მოკლედ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან გიგი უგულავა, გრიგოლ ვაშაძე ნაციონალური მოძრაობიდან, გიგი უგულავა ევროპული საქართველოს ლიდერი, ასევე მამუკა მდინარაძე ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი და ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე. ჩვენი სტუმარი იქნება ასევე ალეკო ელისაშვილი, რომელიც აქ ამ სტუდიაში იტყვის. ყოველ შემთხვევაში მე შევეცდები რომ მისგან გავიგო აპირებს თუ არა ჩაებას თბილისისთვის ბრძოლაში და საით წავლენ ლეიბორისტები, ვის დაუჭერენ მხარს. ამაზე უკვე გიორგი გუგავა გადაცემის ბოლოს. მე მივეცალმები გიგი უგულავას, ევროპული საქართველოა ხაზზე. დიდი მადლობა ბატონო გიგი, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობა. საინტერესოა დედაქალაქის ყოფილი მერის პასუხები ადგილობრივი არჩევნების შესახებ. მე გავიმეორებ, რაც წეღავ თქვი, რომ Facebook გამოკითხვა, რომელსაც რეაქცია აკეთებს TV პირველის გვერდზე, ამ გამოკითხვას რასაკვირველია არ აქვს იმის პრეტენზია, რომ ეს არის რეალური სურათი ან შედეგი შეიძლება ზუსტად ასახავდეს, მაგრამ ეს არის Facebook-ზე ხმის მიცემის ონლაინ აპლიკაცია, რომელიც ითვლის Facebook მომხმარებლების ხმებს. პროგრამა არის ასეთი OBA Studios დახმარებით კეთდება, ერთი მომხმარებლისგან ერთი ხმა. და თქვენ ხედავთ ამ დროისთვის მიცემული ხმებიდან ყველაზე ნაკლები აქვს ელენე ხოშტარიას. რა სიტყვით? საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა. მე მინდა მივესალმო ტელემაყურებლებს. რა თქმა უნდა, წინასაარჩევნო მარათონი ახლა იწყება და მე დარწმუნებული ვარ, რომ საინტერესო კამპანია იქნება, განსაკუთრებით დარწმუნებული ვარ ელენესში, ის აუცილებლად შეძლებს და დაარწმუნებს თბილისელებს. Facebook გამოკითხვა, რა თქმა უნდა, გარკვეულ ტენდენციებს ანახებს, თუმცა ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ Facebook-ი განსხვავებით განვითარებული ქვეყნებისგან ჯერ არ არის ისე პენეტრირებული, რომ ის სრულად ასახავდეს საზოგადოების განწყობებს, მით უმეტეს ჩვენ ვსაუბრობთ გეოგრაფიულ არეალზე თბილისზე და იქ შეზღუდვა არ არსებობს, ამიტომ მე ნაკლებად ვისაუბრებ რაიმე ტიპის ინტერაქტივზე. ჩემთვის მთავარი სასაუბრო თემა ამ შემთხვევაში არის ის, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ელენე შეძლებს იმას, მათ შორის რაც მე ვერ შევძელი. პირველ რიგში შეძლებს იმას, რომ მთლიანად ამოაყირავებს თბილისის ბიუჯეტს და ამაზე ჩვენ ხშირად გვიკამათია მასთან და მას აქვს ამის ვაშკაცობა, მას აქვს ამის შემართება, ამოაყირავებს და გასხიპავს ბიუჯეტს ყველანაირი ზედმეტი ხარჯისაგან, ყველანაირი საკამათო ხარჯისაგან, იმიტომ რომ ხშირად, როდესაც ბიუროკრატიასთან ურთიერთობ, ყველა გიმტკიცებს, რომ ესა თუ ის ხარჯი ძალიან მნიშვნელოვანია და სწორედ ასეთი სწორუპოვრება არის საჭირო, როგორც აქ ელენეს, რომ თქვას არა, აი ჩვენ ახლა ამოვიღებთ აი ამ ფსევდოპროგრამებს, ამოვიღებთ აი ამ ხარჯებს და მივმართავთ ბიუჯეტის სოციალურად დაუცველებისკენ და ამ მიმართულებით 150-დან 520 ლარამდე არის საშუალება თუ აი მთელი ამ ფაქტიურად რევოლუციურ ცვლილებას განახორციელებს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ელენე ამას განახორციელებს და სოციალურად დაუცველები თბილისში მართლაც რომ ამოიცუნთქებენ. ასევე ჩვენ დავთვალეთ და თბილისის შემთხვევაში თქვენ იცით, რომ ხელისუფლებამ ზურგი აქცია პენსიონერებს და წელს საერთოდ სიტყვა პენსია მთავრობას არ უხსენებია და სწორედ თუ ჩვენ აი ამ ამოვშანთავთ ბევრ არამიზნობრივ ან ნახევრად მიზნობრივ, მაგრამ არაპრიორიტეტულს ამ დროისთვის ხარჯებს, თბილისის შემთხვევაში თბილისის ბიუჯეტიდან 50 ლარი გაიზრდება პენსია და ეს არის სწორედ დაგისვათ გიგი. ეს არის დემაგოგიაო, თქვენი ოპონენტები ამბობენ. რანაირად შეიძლება დაპირდეს გუნდი პენსიონერს თბილისში 50 ლარით მეტ პენსიას და რას უშვებით მაშინ თბილისის მიღმა პენსიონერს? ანუ ეს თავისთავად არ არის რეალური ხომ არის. იცით რომ ვერ გაიმარჯვებთ და დაპირებას ეხლავე იძლევთ პარტიაზე რომ გაქცევთ. მოდი ერთ რამეზე შევთანხმდეთ.
თუ საუბრობთ ადმინისტრირებაზე, ცოდნაზე და გამოცდილებაზე, ყველაზე კომპეტენტური გუნდი სწორედ ევროპულ საქართველოსია თავმოყრილი. ამის პარალელურად და ამის ზემოდან ელენე ხოშტარიას გააჩნია სწორედ ის სწორუპოვრება და სწორედ მას აქვს ის რევოლუციური გეგმა, საიდანაც მთლიანად შეიძლება ბევრი არამიზნობრივი ხარჯი, ან ისე ვიმეორებ, ნაწილობრივი მიზნობრივი ხარჯი, ან ისეთი ხარჯი, რომელიც შეიძლება საკამათო იყოს და სწორედ აქ არის პოლიტიკური ხედვა. დამერწმუნეთ ინგა, ჯერ ეს ერთი დავიწყოთ იქიდან, როდესაც მე ვიყავი მერი და როდესაც მაშინდელ პრემიერ-მინისტრთან, თუ არ ვცდები, მაშინ ნოღაიდელი იყო პრემიერ-მინისტრი, ამაზე გქონდა დავა, მე თბილისის მთავრობასთან ერთად, მაშინ 10 ლარით გავზარდეთ თუ 15 ლარით გავზარდეთ პენსია და მე სხვათა შორის ამაზე წინააღმდეგობა იყო, მიუხედავად იმისა, რომ ერთი გუნდი ვიყავით, წინააღმდეგობა იყო და შემდეგ უკვე მეორე წელს იძულებული იყო ცენტრალური მთავრობა მოხოლოდა თბილისის გაზრდილი ბიუჯეტით შესაბამისად სხვა რაიონებში გაეზარდა. ჩვენი პროგრამა არის შემდეგი. ყველა რაიონში ექნება სხვადასხვანაირად, იმიტომ ყველა რაიონში არის განსხვავებული ბიუჯეტი. მაგრამ ყველა რაიონში არის ბიუროკრატიის თავგასულობა, ყველა რაიონში არის არამიზნობრივი ხარჯი, ყველა რაიონში არის პრობლემები შესყიდვებთან დაკავშირებით და პრაქტიკულად ჩაფლულია აღებმიცემობაში სამწუხაროდ ყველა რაიონი საქართველოში, აი ამ ყველა ხარჯის შემცირებით, აი ამ ყველა ხარჯის ამოშანთვით. აბსოლუტურად შესაძლებელია თბილისში და ეს ექსპერტების მიერაა დათვლილი, რომ თბილისში იყოს 50 ლარით გაზრდილი. შეიძლება სხვა ქალაქში იყოს 25 ლარით და ჩვენ პირდებით სადაც ჩვენ გავიმარჯვებთ. ეხლა ამას აქვს კონკრეტული ადამიანებისთვის ეფექტი, მაგრამ მთავარი სხვა რამეა. მთავარი სხვა რამე რა ამასთან ერთად არის კიდევ დამატებითი ფაქტორი. იქ სადაც გაიმარჯვებს ევროპული საქართველო და მისი კანდიდატები. ჩვენ შევძლებთ ამ პროგრამის განხორციელებას, ეს არის არითმეტიკულად, ეს არის ბიუჯეტურად დათვლილი და ამითი პარალელურად ჩვენ ვაიძულებთ ცენტრალურ მთავრობას ყური გამოიბერტყოს და შემდეგ წელს იზრუნოს გაზრდაზე. ეს ამისულადად არის რეალისტური გეგმა და რაც შეეხება არჩევანს. არჩევანი ძალიან მარტივია, მეგობრებო. ჩვენ ხელისუფლება გვთავაზობს სპეციალური ინტერესების კანდიდატს, რომელიც იქნება სპეციალური ინტერესების გამტარებელი. ჩვენ გვთავაზობს კანდიდატს, რომელსაც დღეს თუ დააკვირდებით, რა არის მერია. დღეს ნარმანიას ხელში არის ქაოტური კორუფცია. კალაძის შემთხვევაში ჩვენ მივიღებთ ინსტიტუციონალიზირებულ კორუფციას, სადაც აი შევარდნაძის დროს გაიშნიკები ფულს რო, იმიტომ რომ კალაძე ასხევს, კალაძე არის მენტალურად კორუმპირებული. კალაძე არის ადამიანი, რომელიც აღმერთებს ქურდებს. კალაძე არის ადამიანი, რომელიც შვიცულ ქურდზე საუბრობს მოსახტკინებით და გონია რომ ეს არის ის ადამიანები, რაღაც როგორც ანგელოზებზე ისე ლაპარაკობს. კალაძის მენტალობა არის კორუფციისკენ მიდრეკილი. კალაძე არის ადამიანი, რომელიც კაპიტულანტურად გაუწვა გაზპრომის და ხვალ რამდენიმე თვეში რომ გაზი გაიზრდება მათ შორის თბილისელებისთვის, ეს მის სინდისზე იქნება, იმიტომ რომ გაზის იმ კონტრაქტს, როდესაც 2 წელი ვაჩერებდით, კბილებით ვაჩერებდით, მთელი ოპოზიცია და მაინც საბოლოო ჯამში მოაწერა და ეს კალაძის დაჟინებული თხოვნა იყო. სწორედ ამ კონტრაქტის ნაკლოვანება გამოიწვევს, იმიტომ რომ ჩვენ ვიღებდით ნატურით გაზს, ეხლა ვიღებთ ფიქსირებულად ფულს და განსხვავება რეალურ იმ გაზის იმოდენობის და იმ ფაშორის და იმაში, რასაც დღეს ვიღებთ, არის დაახლოებით 20 მილიონი დოლარი. და ეს 20 მილიონი დოლარი უნდა ამოვიდეს თბილისელების ჯიბიდან. აი ეს არის პრობლემა და ჩვენ გვთავაზობენ აი ასეთ კანდიდატს, რომელიც საბოლოო ჯამში თბილისში ისე ირნებს როგორც ჯოიზაზა და ამას უნდა უთხრან თბილისელებმა უარი. და ალტერნატივა არის სწორედ ელენე, პატიოსანი, კომპეტენტური, გულწრფელი და რაც თავარი ადამიანი, რომელსაც არასდროს და ვერასდროს ვერანაირ თანამდებობა ვერ გააფუჭებს. ეს არის ადამიანი, რომელიც არასდროს არ ჩაიკეტება კაბინეტში. მე ამას საკუთარ თავზეც თვითკრიტიკულად ვამბობ. მე არ ვლაპარაკობ მარტო კალაძეზე, რომელიც ჩვენთვის როგორც მერი აბსოლუტურად უარგისია. ამაზე უნდა გკითხოთ, გიგი. ერთი კითხვა თუ შეიძლება. ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ. აი, როდესაც თქვენ ბრალდებად უხენებ ჯერ წინასწარ ბრალდებად, არ გესმით ჩემი ხმა? თუ შეიძლება რამენაირად დამეხმარეთ, მინდა რომ ტექნიკურ ჯგუფს თხოვო. აი ახლა მესმის. კი ბატონო, ერთი კითხვა თუ შეიძლება რომ დაგისვათ. აი თქვენ ახლა წინასწარ ბრალდებად უხენებ ჯერ არარჩეულ მერს და არ ვიცით ჩვენ ხო რითი დამთავრდება ეს არჩევნები, რა შედეგით? მე იქნებ ხელით რომ გაასწოროთ ყური თუ შეიძლება. მნიშვნელოვანი კითხვა მინდა რომ დაგისვათ, გესმით? მაგრამ
გიგი ხმა წდება აღონ იმის ახლა ისმის კი ბატონო მოკლედ გეტყვით მოკლედ თქვენ კორუფციის ბრალდებას უყენებთ კახი კალაძეს და ნებისმიერი ოპონენტი ახლა აქ რომ გეჯდეთ სტუდიაში შეგახსენებდათ რომ კორუფციის ბრალდებით იყავით გიგი თავად დაპატიმრებული და იყავით ციხეში ანუ ასე ხელაღებით ადამიანისთვის თქვენ შემთხვევაში აი თქვენ ამბობდით რომ ტყუილია ის რასაც ბრალად მიყენებენო აქედან გამომდინარე მინდა რომ კითხოთ ასე ხელაღებით ადამიანების დადანაშაულება კორუფციაში მოსულა ხელაღებით რატომ არის ჩვენ ყველა ვნახეთ რომ ეს ადამიანი ლობირებდა გაზპრომთან ხელშეკრულებას ჩვენ ყველა ვნახეთ რომ ეს არის წამგებიანი ხელშეკრულება და ჩვენ ყველანი ვხედავთ რომ აი იმ 20 მილიონ დოლარიანი განსხვავება რომელიც წარმოქმნა აი ამ ადამიანის კორუფციულმა ინტერესმა და მათ შორის პოლიტიკურმა კორუფციამ ეს ფული უნდა გადაიხადონ თბილისელებმა ეს არ არის ეს არის ძალიან კონკრეტული რაღაც და მე ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი და ბევრი თბილისელი განსაკუთრებით დაფიქრდება, როდესაც გაძვირებული გაზის თქვითარი მიუვა. დღეს ახლა ნახავთ დაახლოებით ერთ თვეში, როდესაც პიკი იქნება სიცხის და თბილისელები გარეთ იქნებიან გასულები, ენერგეტიკის მარეგულირებელი კომისია უკვე იხილავს და მაღალი ალბათობით გაგვიძვირებს გაზს. და ეს იქნება რა თქმა უნდა ეს სხვათა შორის თვითონ კალაძემაც დაანონსა. ეს არ არის რაღაც ხაერიდან მოტანი, ეს არის ძალიან კონკრეტული პროცესი, რომელსაც ჩვენ ყველანი ვაკვირდებოდით და რომლის ლოკომოტივი და რომლის ესე ვთქვათ პირველი ლობისტი იყო სწორედ კალაძე. ამიტომ ნუ გვიკვირს, როდესაც ამაზე ვსაუბრობ. აქედან გამომდინარე, მაგრამ მე არ მინდა ხა კალაძეზე ბევრი საუბარი. მე სხვა კითხვაც მინდა რომ დაგისვათ და თუ გესმით, ამის მერე მე თქვენ პირდაპირ ჩათვას აღარ შემოგთავაზებთ. მე მგონი ჯადო აქვს თქვენს ოფისს, ჩემს ეთერში როცა ერთვებით სულ რაღაც ტექნიკური ხარვეზი გვაქვს და ამის მერე უნდა გთხოვოთ ხოლმე რომ სტუდიაში მობძანდეთ, იმიტომ რომ რაღაც აცდენილი ვართ კითხვა-პასუხებში. მე მაინტერესებს რა სიტყვით თქვენ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატზე. ხომ არ ფიქრობთ რომ ბრძოლა წავა სწორედ ზაალუდუმაშვილსა და კახი კალაძეს შორის რა სიტყვით ზაალუდუმაშვილზე მაინტერესებს თქვენი შეფასება მე ვნახე თქვენ თქვით რომ მას არ აქვს არჩევნებისთვის საჭირო ტემპერამენტი თუ ენერგია რაღაც ასეთი თქვით ეხლა რას გვეტყვით პირდაპირ ეთერში ზალიკო პერსონალურად მე მის წინააღმდეგ რა თქმა უნდა ვერ შეფერს და არც არ ვიტყვი ახლობელი ადამიანია და ადამიანურათაც მით უმეტეს რუსთავიორის გათავისუფლების ბრძოლაში მან ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ზალიკოს როგორც პოლიტიკოს ჯერ არ ვიცნობთ მხოლოდ ორი გამოსვლა მოვისმინეთ პრომპტერით და შეფასება ძალიან რთულია მისი როგორც პოლიტიკოსის თქვენ ჩემზე უკეთესად იცით, თუმცა მეც გარკვეულწილად ერთი და იგივე ბიოგრაფია გვაქვს, მე და შენ ამ შემთხვევაში ინგა ორივენი რაღაც პერიოდში ჟურნალისტიკაში საქმიანობდით, შემდეგ პოლიტიკაში, მე პოლიტიკაში დავჭი, შენ დაბრუნდი ჟურნალისტიკაში, შენ ასევე კარგად იცი, რომ ეს ტრანსფორმაცია არ არის მარტივი, ხშირ შემთხვევაში ძალიან რთულია. მეცაც გეტყვით პოლიტიკა თავის გამოცდილებას მოითხოვს რომელიც ზალს ბუნებრივად არ გააჩნია ამიტომ მე თქვენის ნებართვით ზალზე როგორც პოლიტიკოსზე ეხლა ამ წუთას ვერ ვილაპარაკებ და არ ვილაპარაკებ მე თქვენის ნებართვით ვისაუბრებ იმ პრობლემაზე რომელიც ჩემის აზრით და ამ შემთხვევაში მე ვსაუბრობ როგორც მოქალაქე აი ამ მოქმედებამ შეიძლება მოუტანოს ტელეკომპანია რუსთავიორს, რომელიც არ არის მხოლოდ ერთი ტელეკომპანია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა თავისუფლებისთვის ბრძოლაში. იცით რომ ამ ტელეკომპანიამ ძალიან მნიშვნელოვანი დარტყმები და სერიოზულ დარტყმებს გაუძლო და მე ვფიქრობ რომ ეს გადაწყვეტილება გარკვეულწილად ჭრილს მიაყენებს ტელეკომპანიას და მეორეს მხრივ მთელს კოლექტივს გარკვეულწილად ცთუნების წინაშე დააყენებს, იმიტომ რომ როცა კოლეგა ესე ვთქვათ კენს იყრის ცთუნება იმისა რომ ჟურნალისტური სტანდარტები არ და ვერ დავიცვათ ამისი ძალიან მაღალია სამწუხაროდ ამის ნიშნები რუსთავიორის ტრიბუნის დაკარგვა ნაციონალური მოძრაობიდან გამოყოფილებს თუ შეიძლება დავასრულებ ინგა
მაგრამ მე დარწმუნებული ვარ და მე იმედი მაქვს, რომ რუსთავი ორს იმდენი დარტყმისთვის და იმდენი გამოწვევებისთვის აქვს უკვე გაძლებული, რომ აი ამ ცდუნებასაც ღირსეულად გადაიტანს და ზალიკო იქნება არა რუსთავი ორის კანდიდატი, არამედ კონკრეტული პარტიის, ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი და ჟურნალისტურ სტანდარტებს შეინარჩუნებენ ისე, იმიტომ რომ რუსთავი ორი, როგორც გითხარით, არის პლატფორმა ამ შემთხვევაში არა მარტო ყველა კანდიდატისთვის, თავისუფალი სიტყვისთვის და იქ ჟურნალისტური სტანდარტების დაცვა არის არა მარტო ამ კონკრეტული კამპანიისთვის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანია მომავალი ბრძოლისთვის და ეს ბრძოლა არ დასრულებულა და მათ შორის სტრასბურგის სასამართლოსთვის არის მნიშვნელოვანი და ძალიან მნიშვნელოვანია ქართული საზოგადოებისთვის. ამიტომ ეს ერთი კონკრეტული არჩევნების პრიზმაში არ უყურებ. მე დარწმუნებული ვარ, მე იმედი მაქვს, რომ ამ ცდუნებას ის კოლექტივი გაუძლებს. და როგორც კანდიდატზე, როგორც გითხარით, მე ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ჯერჯერობით მას როგორც პოლიტიკოს არც მე, არც თქვენ და თუმცა მის უკან დგას ის გუნდი, რომელსაც ქვია ნაციონალური მოძრაობა, მის უკან დგას გუნდის ლიდერი მიხეილ სააკაშვილი, რომელიც თქვენ თავის დროზე ჯარცად შეადარეთ და როგორ ფიქრობთ, ეს მას უფრო მეტ შანსებს ხომ არ აძლევს, ვიდრე იგივე ელენე ხოშტარიას თქვენი გუნდიდან? ნუ თუ მაინდა-მაინც ამ ესე ვთქვათ დისკუსიაში გნებავთ რომ შევიდეთ, ეს არც ან შანსებს არც უზრდის და არც უმცირებს. უდუმაშვილზე საუბარი, უდუმაშვილი მიიღებს იმდენ ხმას, რამდენსაც მიიღებდა ნებისმიერი სხვა კანდიდატი რომ დაესახელებინა, იმიტომ რომ ეს არის პარტიული ხმები და პარტიული ხმების იქით მაღალი ალბათობით, მეგობრების წრეს არ გულისხმობ, მაგრამ დიდად განსხვავებული არ იქნება პარტიული ხმებისგან. ისევე როგორც შეიძლება ითქვას ანალოგიურად კალაძეზე და სწორედ ამ სამი პარტიიდან ორი უკვე ტრადიციული ძველი პარტია, ევროპული საქართველო ახალი პარტია, ჩვენი პარტია არის სწორედ პარტია, რომელიც არ არის ერთ ავტორიტეტზე, ერთ ადამიანზე დამყარებული, ერთი და მეორე მის კანდიდატს ელენე ხოშტარიას რეალურად აქვს შანსი მოიზიდოს ის ხმები, რომელიც შეიძლება ავტომატურად არ კონვერტირდება პარტიის მხარდაჭერაში. ამიტომ ზრდის პოტენციალი აქვს ელენე ხოშტარიას. ელენე ხოშტარია ამ გაგებით არის დამოუკიდებელი კანდიდატი, სხვა ორი კანდიდატი, რომელიც თქვენ დაასახელეთ, არ არის დამოუკიდებელი კანდიდატი, ერთი არის ბიძინა ივანიშვილის კანდიდატი, მეორე არის მიხეილ სააკაშვილის კანდიდატი და მიიღებს იმდენ ხმას, რამდენსაც მიიღებს ბიძინა ივანიშვილი და რამდენ ხმასაც მიიღებს მიხეილ სააკაშვილი. ელენე ხოშტარია მიიღებს იმდენ ხმას, რამდენსაც მიიღებს ელენე ხოშტარია, იმიტომ რომ ეს არის დამოუკიდებელი კანდიდატი, მათ შორის პარტიისგანაც დამოუკიდებელი, რა თქმა უნდა, მიიღებს სწორედ ამას ვამბობ, არა ფორმალურად დამოუკიდებელი, რეალურად დამოუკიდებელი. მას აქვს ზრდის პოტენციალი, ემუშაოს ისეთ ადამიანებს, რომელმაც შეიძლება ავტომატურად პარტიის ხმაზე არ მოებას, პარტიის მხარდაჭერა არ განაპირობოს, მაგრამ დაუჭერს ელენეს მხარს. ძალიან ბევრი ასეთი ადამიანი და მე სწორედ ეს მიხარია, რომ ჩვენ ამ არჩევნებზე გვინდა დავამსხვრიოთ რამდენიმე სტერეოტიპი. პირველი სტერეოტიპი უნდა დაიმსხვრეს ის, რომ ასეთ მაღალ არჩევით თანამდებობაზე პირველად საქართველოს ისტორიაში უნდა ავირჩიოთ ქალი, რომელსაც ამავდროულად აქვს ძალიან დიდი გამოცდილება, პროფესიული გამოცდილებაც და ასევე აქ ეს გულწრფელი ენერგია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთმა მაღალმა თანამდებობამ მუშაობის პროცესში არ გაგფუძნოს და არ გაგაფუძნოს. აქედან გამომდინარე, სწორედ ამიტომ ვფიქრობ მე, რომ ელენე იქნება ის კანდიდატი, რომელიც მოიპოვებს საბოლოო ჯამში ძალიან ბევრი, ძალიან მრავალფეროვანია თბილისი, ძალიან ბევრი პრობლემა და ყველა ადამიანს და ყველა საზოგადოებრივ ჯგუფებს თავისი პრობლემები აქვს. ეხლა კონკრეტულად ეთერის სიმწირის გამო აღარ ჩამოვთვლე ამ პრობლემებს, მაგრამ ელენე არის სწორედ ის კანდიდატი, რომელიც შეძლებს აი ეს კავშირი დაამყაროს თბილისელებთან. მადლობა, ძალიან მოკლედ. შეძლებს ის ამისთვის მოწადინებულია და დარწმუნებული ვარ მე მის წარმატებაში. ისე როგორც ევროპული საქართველოს წარმატებაში, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი პარტიისთვის ეს არის დებიუტი, ჯერ ჩვენ ნომერიც არ აგვაქვს კანონით მონიჭებული, მაგრამ ჩვენი გეგმები არის სწორედ გრძელვადიანი გეგმები, ჩვენ გვყავს ამ შემთხვევაში ისტებლიშმენტურ პარტიას, რომელსაც უწოდებენ ორი ისტებლიშმენტური პარტია, რომელიც ორივე სახელმწიფო პარტიაა თავისი არსით, ერთი რომელიც გავს მოქალაქეთა კავშირს და დაასრულებს ზუსტად ისევე როგორც მოქალაქეთა კავშირი მე ვგულისხმობ
ქართულ ოცნებას, რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, ნაციონალური მოძრაობა სამწუხაროდ ჩემთვის, იმიტომ რომ ჩემთვის მშობლიური პარტია იყო, მილევად რეჟიმში ინერციით იარსებებს, მაგრამ მას აქ ჭერი და ის ამ ჭერს ვერასდროს ვერ გაცდება. ვის გავს ვის ნაციონალური მოძრაობა? მოკალაკეთა კავშირის გავს ოცნება თავისუფალი არეალი არის თავისუფლად ძალიან ბევრი გადაუწყვეტელი ამორჩეველი, არის პოტენციალი, არის ბურთი და მოედანი და თუ ჩვენ შევძელით და დავარწმუნეთ თბილისელები და ჩვენი მოქალაქეები, რომ სწორედ ევროპული საქართველოა ის ალტერნატივა, რომელიც შეძლებს ივანიშვილი ჩააჩოჩოს ხელისუფლებიდან ქვეყნის ნგრევისა და რყევის გარეშე, მე დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ ამ დღის წესრიგს აირჩევენ თბილისელები. დიდი მადლობა ბატონო გიგი, მე ამ დღეებში უახლოეს პერიოდში ელენე ხოშტარიას უკვე ამ სტუდიაში მოვიწევ და უკვე უშუალოდ მისგან გავიგებთ რას აპირებს ის. გიგი უგულავა, ევროპული საქართველოს ლიდერი იყო პირდაპირ. ისურვებ წარმატებებს თქვენ და ასევე ელენე ხოშტარიას. დიდი მადლობა, ახლა ხაზზე. დიდი მადლობა. მადლობა. რამდენიმე წუთში ნაციონალური მოძრაობა და გრიგოლ ვაშაძე, მანამდე კი რა ხდება ჩვენს Facebook გვერდზე, ჩვენ შეგვიძლია ერთად ნახოთ, მიმდინარეობს გამოკითხვა, დავასახელეთ მხოლოდ 3 კანდიდატი. ესენი არიან ზალუ დუმაშვილი, ელენე ხოშტარია, კახი კალაძე. ამ წუთისთვის შემოსული ხმებით Facebook-ზე, რასაკვირველია და არა, ეს არა ნამდვილი გამოკითხვა, მაგრამ Facebook მომხმარებლების ხმები ასეა გადანაწილებული. 10002 ხმა კახი კალაძე, 7142 ხმა ზალუ დუმაშვილი, 1224 ხმა ელენე ხოშტარია და გრიგოლ ვაშაძე. მივესალმები ნაციონალური მოძრაობის ოფისია ხაზზე. მადლობა ბატონო გრიგოლ, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. გიწინასწარმეტყველა თქვენმა ყოფილმა თანაგუნდელმა გიგი უგულავამ არც თუ სახარბიელოს შედეგი. რა მოლოდინით გადიხართ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე და რა მოლოდინით გადიხართ, როცა თქვენი ლოკომოტივი არის ჩემი კოლეგა ზალუ დუმაშვილი. საგამშვიდობის საინდა დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. დიდი ხანია თქვენ ეთერში არ ყოფილი ვარ და სამწუხაროდ ისევ მიწევს აქტიური სოციალური ცხოვრების დაწყება, რაც სიმართლე გითხრათ არ მახარებს, მაგრამ რას იზავ. ჩვენ გვახარებს, კარგი ინტერვიუები გამოგდის ხოლმე თქვენთან, ასე რომ ძალიან კარგი რომ ისევ გააქტიურდით. ხო, რაც შეეხება ეხლა საქართველოში ხო იცით ორი რაღაცა არის დაულეველი, ეს არის ჭორების ფაბრიკა და კასანდრები, წინასწარმეტყველები, რომელმაც ყველაფერი იციან წინასწარ, მერე როდესაც შედეგი დადგება, მათი პროგნოზი არ მართლდება, მაგრამ უკვე არავის აღარ ახსოვს, რომ კითხოს ამას რომ ამტკიცებდი, როგორ გამოგივიდა ეგო. ამიტომ მოდით საქმეზე ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ თქვენ შესავალ სიტყვაში ძალიან სწორი აქცენტი იყო იმაზე, რომ ქალაქში, სადაც მრავალი ათასი ადამიანი უფასო სასადილოზეა დამოკიდებული, სადაც 30000-ზე მეტი ოჯახი სოციალურ შემწეობას ელოდება ყოველთვიურად, ეს ქვიშის პატარა ორმოში ბავშვების თამაშები პოლიტიკური უნდა დამთავრდეს. არ შეიძლება ხალხი არის ხალხს არჩევნების მიმართ აქვს დაკარგული სრულიად ნდობა, იმიტომ რომ ყველა ლაპარაკობს ბრტყელი სიტყვები და არავინ არ ელაპარაკება იმ გასაჭირზე, რომელიც მათ აქვს. ვილაპარაკოთ საცობებზე, ვილაპარაკოთ ეკონომიკურ მდგომარეობაზე, როდესაც ქვეყანაში 3%-იანი ზრდა მთლიანი შიდა პროდუქტის ბუკნაღარით ხდება ხელისუფლება და ამბობს, რომ ამისთან აწარმოება არავის არასოდეს ქონიაო. ვილაპარაკოთ იმაზე, რომ გაჩერებულია გზების მშენებლობა, გაბერილი არის ბიუროკრატიის რაოდენობა, ყველა დასაშვებ ზღვარს მიღმა. თუ ჩვენ გეგმებზე ვილაპარაკებთ ნაციონალური მოძრაობის, ჩვენ ხა ოლიმპიელები არა ვართ, რომ მონაწილეობა არჩევნებში იმიტომ მივიღოთ, რომ უბრალოდ ამ დღესასწაულის მონაწილეებიან მოწმეები გავხდეთ. ჩვენი მიზანი არის გამარჯვება, რაც შეეხება ბატონ ზალიკო უდომაშვილს, 15 წელიწადი მის ხელში გადიოდა ყველა მთავარი პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური ახალი ამბები და დამერწმუნეთ, გაცილებით უფრო მეტი კომპეტენცია, ცოდნა აქვს ვიდრე ბევრ პოლიტიკოს, რომელიც მე შევეცდები ჩასაფრებული პოზიციიდან დაგისვათ ეს კითხვები. კი არა და კი ბატონო და მეც მეგონა, როდესაც თბილისის საკრებულოში წავედი, რომ ყველაზე კარგად ვიცოდი პრობლემები და შემდეგ აღმოჩნდა, რომ თურმე სულაც ვერ მოვერგე იმ საქმეს, რა საქმეც 2010 წელს ავირჩიე. ანუ ის რომ მას ამდენი ხნის განმავლობაში მიყავდა გადაცემები და ის არის მე აქ
თქვა ობიექტურობისთვის უნდა თქვა პოპულარობით ერთ-ერთი ნომერ პირველი ჟურნალისტი, სულაც არ ნიშნავს იმას, რომ პოლიტიკაშიც იგი წაიღებს იმ პოზიტიურ ხმებს, რაც მას შეიძლება ქონდა როგორც ჟურნალისტ. და კიდევ ერთი, რომ არ შეგაწყვეტინო ძალ უდუმაშვილს, აეკიდება თუ არა მთელი ის ცოდვები, რასაც უყენებენ ხოლმე დღემდე, 5 წელია უკვე წახვედით ხელისუფლებიდან, მაგრამ რასაც მუდმივად უყენებენ ხოლმე დღემდე, თქვენს გუნდს აღარ ჩამოვთვლი ეხა აი იმ 9 წლიანი მთელი მმართველობის პერიოდში, რაც კი იყო კონტრარგუმენტები თქვენ საწინააღმდეგოდ. დღეს ზალიკოს არ მგონია გზებზე და ორმოებზე მოუწიოს პასუხის გაცემამ, როცა ის იქნება პირდაპირ ეთერში, მას სხვა კითხვებს დაუსვამენ. დიახ. ქალბატონო ინგა, იცით რა არის, ჯერ ერთი დავიწყოთ იმითი, რომ აუცილებლად დაусმევენ შეკითხვებს გზებზეც, ეკონომიკურ ზრდაზეც, ქალაქის ინფრასტრუქტურაზეც, იმიტომ რომ მე იმდენად პოლიტიკური თანამდებობა არ არის, რამდენადაც თანამდებობა, რომელსაც პასუხისგება აკისრია მილიონზე მეტ მოსახლეობიან ქალაქზე. რაც შეეხება იმას, ჩვენ გუნდს რა ქონდა, უпростоრად მაპატიეთ გუნდს არა, იმიტომ რომ გუნდი და პარტია სხვადასხვა არის. პარტიას რა შეცდომები ქონდა დაშვებული მაშინ, როდესაც ის ხელისუფლებას აკომპლექტებდა, ამაზე პარტია ღიად ლაპარაკობს, არავითარი პრობლემა არ აქვს. 5 წლის განმავლობაში ჩვენმა მოქალაქეებმა და ამომრჩეველმა დაინახეს რა იყო მოგონებული ჭორი და ცილისწამება, რა იყო სიმართლე, რაზეც ჩვენც ახლა ვლაპარაკობთ გახსნილად და ზალიკო უდუმაშვილმა რატო უნდა აგოს პასუხი ბევრ შეცდომაზე და გადაცდომაზე, როდესაც ზალიკო უდუმაშვილი შემოდის პარტიაში, რომელიც მთლიანად განახლებული არის და რომელიც მთლიანად ანუ ძველების ცოდვები იყო ის ბატონო გრიგოლ, თუ თქვენ აქცენტს აკეთებთ ახლა განახლებულ ნაციონალურ მოძრაობაზე, ანუ ვინც წავიდნენ, თან გაიყოლეს ის ძველი ცოდვები და განახლებული ნაციონალები აღარაფერზე იქნება. იცით რა არის? არა, იმ ადამიანს არ დაუჯეროთ, ვინც არა, იმ ადამიანს არასოდეს არ დაუჯეროთ, ვინც ამას გეტყვით. მე 21 იანვარს გავწევრიანდი, უпростоრად 21 იანვარს მივიღე წევრობის ბილეთი ნაციონალურ მოძრაობაში 2017 წლის, მაგრამ როგორც პარტიის წევრი პასუხს ვაგებ წარსულზე, აწყოზე და მომავალზე, ისევე როგორც ყველა ჩემი პარტიის წევრი და თანამებრძოლი. ზალიკოს რაც შეეხება, ის ჩვენი პარტიის წევრი არ არის, ქალბატონო ინგა. ზალიკო ეს კვალიფიცირებული, წარმატებული ადამიანი, რომელსაც არაწვიმდა და არათოვდა და რომელმაც გადაწყვიტა პოლიტიკაში შესვლა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მას როგორც თბილისის ყველა მაცხოვრებელს, საქართველოს ყველა მოქალაქეს აწუხებს ის მდგომარეობა, რა მდგომარეობაშიც აღმოჩნდა ქვეყანა. თუმცა ზალიკო, როგორც მე მივხვდი, მიხეილ სააკაშვილმაც და თქვენმა გუნდმაც აღმოაჩინეს იმ საპროტესტო მიტინგებზე, რომელიც იყო მიძღვნილი რუსთავი 2-ის დასაცავად გამართულ მიტინგებზე. ანუ რისი თქმა მსურს ზალ უდუმაშვილში დამეთანხმებით, რომ მაშინ დაინახეთ პოტენციური ლოკომოტივი, მაშინ დაინახა მიხეილ სააკაშვილმა, აი ჩვენ შესავალშიც ქონდა მისი გამოსვლები ამ მიტინგიდან. კი, ქალბატონო მიხეილ სააკაშვილს, საქართველოს მესამე პრეზიდენტს უკრაინაში მისი მთავარი ამოცანა დღეს არის უკრაინული პოლიტიკური დღის წესრიგის შეცვლა, რასაც ის წარმატებით ახერხებს. დამიჯერებთ, კარგი იქნება, არ დამიჯერებთ, მაგრამ გულწრფელად გეუბნებით სიმართლეს. ზალიკო უდუმაშვილი თან ყველა შეთანხმება, მისი მონახვა, მოლაპარაკებები, ასე ვთქვათ, ყველაფერი შესდგა მიხეილ სააკაშვილის მონაწილეობის გარეშე. როგორ კიევიდან ჩამოსულმა განაცხადა მან, რომ კიევიდან ჩამოსულმა განაცხადა და კიევში მყოფმა მიიღო გადაწყვეტილება, ეს ორი სხვადასხვა რამ არის. თქვენთან სტუდიაში როცა იქნება დეტალურად მოგიყვება. ზალ უდუმაშვილი ჩვენი სტუმარი იქნება პარასკევს ამ სტუდიაში. მე უნდა ვთქვა, რომ ის არის ჩემი მეგობარიც, ის არის ჩემი კოლეგაც და კითხვები, რომელსაც ახლა მე თქვენ გისვამთ, არ იფიქროთ, რომ მართლა რაღაცა ჩასაფრებული ვარ და ზალის წინააღმდეგ. არა, ქალბატონო, თქვენი მოვალეობა არის, თქვენი ეს კითხვები შეიძლება ძალიან ბევრმა ადამიანმა მას დაუსვას. ძალიან კარგი რომ დაусმევენ, იმიტომ რომ ყველაფერზე არის გულწრფელი პასუხი, დასამალე არაფერი არ აქვს და ერთი რამ მინდა გითხრათ, მიხეილ სააკაშვილის ხსენება და ჩვენ პარტიასთან მისი მიბმა ჩვენ პარტიას არ წინს და პირიქით გვეხარია.
ამიტომ ის რომ მიხეილ სააკაშვილი მართავს დღეს პარტიას, ამაზე უფრო მტკნარი სიცრუე დედამიწის ზურგზე არ არსებობს. კარგით, ბატონო გრიგოლ. სხვა. ერთი წუთი ქალბატონო, დაასრულეთ და შემდეგ კითხვას დავიწყოთ. ერთ წინადადებას გეტყვით კიდევ. ერთ წინადადებას რომ დავამთავროთ ის იმ 9 წელზე ლაპარაკი. 9 წელიწადი, რომელიც ჩვენ გავიარეთ და რომელიც მიხეილ სააკაშვილის ლიდერობით იყო, ერთ რაღაცაზე ყველა ვთანხმდებით, რომ ტერიტორია, რომელიც კორუფციული და კრიმინალური ბანდების სათარეშო ტერიტორია იყო, ამ წლების განმავლობაში გადაიქცა თანამედროვე სახელმწიფოდ და ამ სახელმწიფოდ მისი აპარატით, მისი უწყებებით, მისი სიმბოლიკით მშვენივრად სარგებლობს ის ხელისუფლება, რომელმაც ჩვენ ჩაგვანაცვლა, რაც არის ქვეყნის განვითარების ნორმალური გზა. ნაციონალურ მოძრაობას არც შურისძიება ჭირდება, არც რევანშის აღება. ჩვენ გვინდა რომ პროფესიონალებმა ჩაანაცვლონ დილეტანტები, მერიტიზმა ჩაანაცვლოს ნათესავების დასაქმება და ბიუჯეტის უაზრო ხარჯვა შეიცვალოს ბიუჯეტის ყაერათიანი დახარჯვით. თქვენ თუ რამდენიმე სიტყვას მე მათქმევინის პროგრამაში გათქმევინებთ აუცილებლად. ბატონო გრიგოლ, მე ერთი რამ მინდა რომ გითხოთ. აი, თქვენ საუბრობთ თქვენ სამომავლო პოლიტიკურ გეგმებზე. მე მესმის, ოქროს ზოდი შეიძლება კი არა და ოქროს ზოდია ეხა ისეთი ლოკომოტივის აღმოჩენა თქვენი პარტიისთვის, როგორიც არის ზალუდუმაშვილი, მაგრამ მე მაინც ჩემს აზრზე ვრჩები, როცა ჟურნალისტიკიდან მიდიხარ პოლიტიკაში, შემდეგ მოწონების კოეფიციენტი აბსოლუტურად სხვა იდება. ეხლა ჩვენ გვაქვს Facebook გამოკითხვა, სადაც ხელისუფლების კანდიდატი, რომელიც ჯერ ოფიციალურად არ დაუსახელებიათ, მაგრამ შაბათ წარადგენენ, ეს არის კახი კალაძე. უსწრებს თქვენს კანდიდატს 10430 ხმა აქვს მას, 7491 აქვს ზალუდუმაშვილს. რა გაძლევთ იმის იმედს, რომ მეორე ტურს მაინც დაუნიშნავთ კალაძეს? რა რითი გადიხართ? კი, ქალბატონო ინგა, თქვენ რამდენჯერმე ახსენეთ უკვე თქვენ ეთერში, რომ ეს რეპრეზენტატიული გამოკითხვა არ არის, აბსოლუტურად გეთანხმებით ამაზე. თქვენამდე 7 გამოკითხვა იყო Facebook-ში, ერთ-ერთში თუ მეხსიერება არ ვღალატობს, დაახლოებით 50000 კაცმა მიიღო მონაწილეობა და ზალიკო უდუმაშვილმა დიდი უპირატესობით მოუგო, მაგრამ მოდი დაველოდოთ იმ პროფესიულ ორგანიზაციებს არასამთავრობოს, რომელიც ჩაატარებენ კვლევებს, რომელიც ამ რეიტინგებს დადებენ, ჯერჯერობით მოდით ვილაპარაკოთ ამ ადამიანების პიროვნებებზე, ამ ადამიანების პროგრამებზე და ამ ადამიანების პოტენციალზე. მე თუ მკითხავთ, არაფერს არ ვიტყვი კახი კალაძეზე, ეს ამომრჩეველი საქმე არის. კახი კალაძეზე ერთი თხოვნა მაქვს, კახი კალაძე სადმე არა. ხელისუფლებისადმი ძალიან გთხოვთ გვაჩვენეთ ის ხელშეკრულება, რომელიც დაიდო გაზპრომთან. იმიტომ რომ თუ ეს ხელშეკრულება რას გულისხმობთ? არა, თქვენც იგივეს ამბობთ, ეხლა რაც წეღან გიგი უგულავამ თქვა, ანუ კალაძის რუსულ კავშირებთან დაკავშირებით. თქვენ როცა საგარეო საქმეთა მინისტრი ბატონო გრიგოლ, მაშინ ჩემზე კარგად თქვენ გახსოვთ, ეხლა არც მეგონა დღევანდელ ეთერში ამ თემას თუ შევეხებოდი, პრეტენზია თქვენს მიმართ იყო, რუსეთის მოქალაქეც არის და ჩვენი საგარეო საქმეთა მინისტრიცო. ანუ ასეთ აქცენტებზე თქვენ პირადი გამოცდილებაა თავის დროზე. არა, მე მარტო ჯერთი მაპატიეთ, მაგრამ მე მოქალაქე ვიყავი 2009 წლამდე, მეორეც ერთი ჩემ მინისტრობაზე ის შედეგები ლაპარაკობს, რაც მე მქონდა და ეხლა როცა ვერაფერი სხვა ვერ მომინახეს, ამაზე ლაპარაკობდი, მაგრამ ამას თავი დავანებოთ. შეკითხვა მაქვს. გაზპრომთან ხელშეკრულება თუ ხელმოწერილია სახელმწიფოს წარმომადგენლის მიერ, მაშინ როგორ შეიძლება ეს ხელშეკრულება ან შეთანხმება იყოს საიდუმლო? თუ ეს ხელმოწერილია რომელიმე კომერციული ორგანიზაციის მიერ, მაშინ მაქვს შეკითხვა, მე კი არა, საქართველოს ყველა მოქალაქეს. რატომ არის ეს ხელმოწერილი ოფშორული კომპანიის მიერ? გვაჩვენეთ ეს შეთანხმება, რომ ერთხელ და სამუდამოდ ან ხელშეკრულება ამაზე დამთავრდეს ლაპარაკი. ეს არის ის თხოვნა, რომელიც ჩვენ ყველას გვაქვს, თხოვნა, მოთხოვნა, რომელიც ჩვენ ყველას გვაქვს ხელისუფლების მიმართ. ხელისუფლებას რაც შეეხება 5 წელიწადი ჩვენ უყურებთ ამ დილეტანტების დოხს, რომელიც გვპირდებოდნენ 2012 წელს, გვპირდებოდნენ სრულ აყვავებას, ქვეყნის შვეიცარიად თუ არა ალბათ ფინეთად გადაქცევას, შედეგებს ჩვენ ახლა ვხედავთ რა არის. როდესაც ლარის დაცემის გამო 60%-ით გაღარიბდა
თითქმის 60%-ით გაღარიბდა საქართველოს ყველა მოქალაქე, როდესაც შემოსავლის ერთადერთი წყარო დასავლეთი საქართველოს არის თბილისში ტაქსის დარება, როდესაც ქუჩები გავსებული არის გარემოვაჭრეებით, რომელთაც თავისი ადგილებიდან ერეკებიან. ეს არის ის რეალობა, რომელიც ჩვენ ამაზე უკვე თქვენი მერობის კანდიდატი ისაუბრებს მომავალ კი არა და ეხლა პარასკევს ჩვენს ეთერში და ერთი რამ მინდა კითხოთ, თქვენ იქნებით წარდგენილი ქუთაისში მერის კანდიდატურად, ხო, ნაციონალურ? არა, აბსოლუტურად არა, ქალბატონი, აბსოლუტურად მცდარი ინფორმაცია არის. საქართველოს ჭორების რაოდენობა, რომ ჩვენ მთლიან შიდა პროდუქტში ითვლებოდეს, ჩვენ სოფლიოს ეკონომიკის სათავეში ვიქნებოდით, მაგრამ აბსოლუტური სისულელე არის. მე არც ერთ ქალაქში, არც ერთ თვითმმართველობაში კანდიდატი არ ვიქნები. კარგი, წარმატებას გისურვებთ, ბატონო გრიგოლ, დიდი მადლობა, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ალბათ ბევრჯერ მოგვიწევს ამ თემებზე საუბარი, მე აქვე მაყურებელს დავუანონსებ, რომ პარასკევს ზაალ უდუმაშვილის პირდაპირ ეთერი შედგება აქ ამ სტუდიაში. 1290 ხმა მიიღო ჩვენი Facebook გამოკითხვით ჯერჯერობით. ელენე ხოშტარიამ თავი ევროპული საქართველოსთან, ზაალ უდუმაშვილი ნაციონალური მოძრაობა 7590 ხმა, კახი კალაძე 10602 ხმა, ქართული ოცნება და ეს გამოკითხვა გაგრძელდება გადაცემის ბოლომდე. მე აქვე ვიტყვი, რატომ არ ჩავსვით აქ ალეკო ელისაშვილის კანდიდატურა, მას ჯერ არ უთქვამს რას აპირებს. მაშასე ნაციონალურმა მოძრაობამ პოპულარული ჟურნალისტი წარადგინა თბილისის მერობის კანდიდატად. ჩვენი შემდეგი სტუმარი ჟურნალისტი იყო და პოლიტიკურ ომში გადაეშვა წინაადგილობრივ არჩევნებში. ალეკო ელისაშვილის რეაქცია რამდენიმე წუთში გამოკითხვა გრძელდება სამი კანდიდატურიდან ვის აძლევთ ხმას და ყველაზე საინტერესო პირველი კითხვა, რასაც მე რამდენიმე წუთში აქ ამ სტუდიაში შემოსულ ალეკოს დაუსვამ, რა გადაწყვიტან მან ბოლოს და ბოლოს იყრის თუ არა კენჭს როგორც დამოუკიდებელი კანდიდატი თბილისის მერის პოსტზე და ჩაემატება თუ არა ამ სამს მინიმუმ კიდევ ერთი სურათი, თუ ელისაშვილი თბილისისთვის ბრძოლაში ჩაებნება, არის ასეთი ვარაუდი, რომ მაშინ ხმები შესაძლებელია აირიოს და ვის წაართმევს ალეკო ელისაშვილი ხმებს. დაბრუნდებით უკვე მასთან ერთად რეკლამის შემდეგ. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში უკვე 2 საათია TV პირველის Facebook გვერდზე მიმდინარეობს წინასაარჩევნო გამოკითხვა, ვის დაუჭერდით მხარს თბილისის მერის არჩევნებში. ჩვენთვის ამ წუთისთვის უკვე ცნობილი კანდიდატებიდან ელენე ხოშტარიას ევროპული საქართველოსთან, ზაალ უდუმაშვილის ნაციონალური მოძრაობიდან თუ კახი კალაძეს ქართული ოცნებიდან 20300 ადამიანმა მიიღო რამდენადაც მე ვხედავ უკვე მონაწილეობა ამ გამოკითხვაში. ეს გამოკითხვა 10 საათამდე, ანუ რეაქციის დასრულებამდე გრძელდება. 1340 ხმა აქვს ელენე ხოშტარიას, 7926 ამ გამოკითხვაში ზაალ უდუმაშვილის, 11085 კახი კალაძეს. რაც ეს გამოკითხვა დავიწყეთ, ჩვენმა მაყურებელმა Facebook-ზე შეიძლება ითქვას აგვაფეთქა, სად არის აქ კიდევ ერთი კანდიდატი. ასეთი იყო მათი კითხვა, ძალიან დიდი ნაწილის. რატომ არ არის აქ ალეკო ელისაშვილის კადრი და მე ამ კითხვას დაუსვავ სწორედ ეხლა ჩვენ შემდეგ სტუმარს. ალეკო ელისაშვილი თბილისის საკრებულოს დამოუკიდებელი დეპუტატი არის, რეაქციის სტუმარი. დიდი მადლობა. როგორია შენი რეაქცია, როცა ხედავ რომ აი ეს სამი კანდიდატი არის და აქ არ ხარ შენ მეოთხე? შეცდომაა ეს შენი აზრით? ნორმალურად არის საქმე. ჯერჯერობით ყველა მაჩქარებს და არიქა როდის გადაწყვეტ არ დავждე? დაჯექი. როდის გადაწყვეტ, აბა გითხარი, ოფიციალურად არჩევნები არ დანიშნულა. დაინიშნა, მაგრამ ვერ გავიგეთ, შენ გაიგე რომ ძალიან გაუგებრად გამოაცხადეს. გვითხრეს რომ არჩევნები დაინიშნება ალბათ აგვისტოშიო და სავარაუდოდ გაიმართება ოქტომბერშიო, ისიც ვერ მიხვდით რომელ დღეს ოქტომბრის ბოლოს. შესაბამისად არც აჩქაროა ჩემთვის არაფერი და არც ის არის, იმიტომ რომ ის რა პრობლემებზეც კანდიდატებმა უნდა ილაპარაკონ და რომლის მოგვარებაც უნდა იფიქრონ, მე იმაში ვარ, იმის ჭაპანწყვეტაში ვარ ყოველ დღე. აგერ ყოველ ხალხის მიღება მექნება 4 შეავთოვით, ყოველ ხალხის მიღება მაქვს და
იქ რო ვიღაცას ხვირწინ корпуს უშენებენ და იქ რო სიტი პარკი ხალხს ყავს აძრობს და მე მაგის გამო ხალხს ყადაღას ადებენ ქონებაზე და მანქანას რო ვერსად ვერ დააყენებ და ტროტუარზე ვერ გაივლი და ბავშვს ვერ გაასეირნებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რაზეც უნდა ვილაპარაკო და რაზეც ლაპარაკობენ და რაზეც ლაპარაკი მოუწევთ. იმაში მე ჩართული ვარ ისეთ შესაბამისად არსად არ მეჩქარება თუ რა მიშნო მაქვს ეხა მაქვს ზუსტად იმის დრო და მთელი ეს არ გეჩქარება ალეკო მაგრამ მოდი არჩევნები დაინიშნოს და პროცედურას გავყვეთ და პრეზიდენტმა ოღონდ აი დაახლოებით მეც ვიტყვი 21-ია თუ 22-ია მაგრამ რა ნიშნავს თქვა რომ დაუნიშნაო უფრო ზუსტად თუ ვიტყვით პრეზიდენტმა თქვა რომ სავარაუდოდ აგვისტოს ბოლოს დაუნიშნავ არჩევნებსო და სავარაუდოდ ოქტომბრის ბოლოს იქნება ეს არჩევნები შესაბამისად აგერ არის უпростоროდ აგვისტოში ვიტყვი და მოვიდეს ეს საქმე მე ძალიან სერიოზულად ფიქრობ იმაზე რომ ვიყარო კენჭი დამოუკიდებელ კანდიდატად მე დავდივარ ფეხი და უკვე ხალხი მაჭერებს და ლამის მაჯანჯღარებს რომ უნდა იყარო შენ კენჭი ჩვენ აგვაფეთქეს მე შემთხვევით არ მithქვამს ეს რომ ანუ შენ ხავს შენი მხარდამჭერი ადამიანები რომლებიც გვიპროტესტებდნენ რომ ამ გამოკითხვაში შენ არ იყავი ამიტომ მე ეხა შემიძლია ვთქვა რომ შენ თითქმის უკვე გადაწყვეტილი გაქვს მე ვაპირებ როცა თითქმის გადაწყვეტილი და რა თქმა უნდა დავაზუსტებ დამოუკიდებელ უპარტიო კანდიდატად იმიტომ რომ აბა შეხედეთ ეხა ყველა ამაზე მეუბნება არც ერთი პარტიის კანდიდატი არ ვიქნება ეს არის გამორიცხული იმიტომ რომ ჩვენი გამოცდილებაც გვაჩვენებს რომ აგერ 5 წელია ქართული ოცნებაა ხელისუფლებაში აქედან 3 წელია ნარმანია არის ქართული ოცნების ხელისუფალი ქალაქის მართველი მანამდე გიგი უგულავა იყო და იყო ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი პარტიის წინაშე ანგარიშვალდებული ხალხი და ხალხი რომელიც ხალხთან არ არის ანგარიშვალდებული ვისთან არის ნარმანი ანგარიშვალდებული ბიძინა ივანიშვილთან ხო ვისთან იყო უგულავა ანგარიშვალდებული მიხეილ სააკაშვილთან ხო და ამან გვაჩვენა რომ სინამდვილეში ამათი ანგარიშვალდებულება და აბა კაი ბიჭი ხარ და გასიამოვნებ და მასიამოვნებ და დაგავალე შემისრულე და ხალხის პრობლემები არის ძალიან აცდენილი ხო ვატყობთ რომ ხალხს აქვს საშინელი პრობლემები რომელიც ბიძინა ივანიშვილს საერთოდ არ ესმის შეერთი ბიძინა ივანიშვილი ღმერთმა ჯანმრთელად დამყოფოს როგორ არის ეგეც არ ვიცით ეგეც კიდე ანომალია სულ გაჩერდა ქვეყანა ისაც რა დღეში იყო ეს ოცნება და საერთოდ გაჩერდა იყურებიან აბა ბიძინა ივანიშვილი როგორ გააწყვეტილებს ელემენტარულს ვერ იღებენ ელემენტარულ გააწყვეტილებას ვერ იღებენ ხო და ამან ხო გვაჩვენა რომ ესე არ არის ხალხთან ანგარიშვალდებული ტიპები არიან საჭირო აი უსინდისო იყო პოლიტიკაში იმიტომ წავედი რომ აფერისტი პოლიტიკოსების ყურება მომბეზდა და მე თვითონ ვარ რომ ახლა მეუბნება რომ პიარისთვის ხენ რა ვქნა ხა მამაჩემი ტაქსის ზღოლი იყო და რა ვქნა ახლა და მე თვითონ მაქვს ის პრობლემები და მქონდა ის პრობლემები რომლის მოსაგვარებლადაც ხან ერთს ვაძლევდი ხან მეორეს ხან მესამეს და მე ტიპები ხედავდი რომ მიდიოდნენ სახში და იმის მაგერად რომ ხალხს რაც აწუხებს რეალურად და რა პრობლემებიც აქვს რომ მაციوارი როც არიელია და ჯიბეში ფული არ გაქვს და ამ 5 წლის განმავლობაში კიდევ უფრო გაღარიბდა ხალხი ხო კიდევ უფრო გაღარიბდა ლარის კურსი აი შენ უფრო კარგად იცი ამაზე მოდი ვილაპარაკოთ ცოტა ეს ხალხი ზრუნავდა თავის ჯიბეზე და კეთილმოწყობაზე ვიღაცას წინა ხელისუფლებას ყავდა კეზერაშვილები ახლა ამათ ყავთ ფარცხალაძეები სოსო გოგაშვილები და ტიპები 3 წლის წინ სოციალურად დაუცველები რო იყვნენ და მილიონერები რო არიან და 120 ჰექტარს ოყიდულობ იმიტომ გადავწყვიტე პოლიტიკაში წასვლა იმიტომ რომ მეგონა ნამდვილად გარედან რო უყურებდი რომ ვიღაცა რაღაცას ფიქრობდა მაგრამ ის ხალხი აღმოაჩინა რომ საერთოდ არაფერს არ ფიქრობს თავისი ოჯახის კეთილმოწყობის გარდა და ხალხის პრობლემები არის ერთგან და ხალხის დარდი ერთგან და აი ამ პარტიულ ბოსებთან ანგარიშვალდებული ხალხის დარდი არის აბსოლუტურად სხვაგან საკრებულოში ამას უყურებთ თქვენ რა გონიათ და რა შეცვალე რომ წახვედი საკრებულოში აი ხარ მაგალითად დამოუკიდებელი დეპუტატი რომელიც ამბობ ეხლაც რომ თუ გადაწყვეტა კიდევ ერთხელ ვაკონკრეტებ ამაზე კიდევ ერთი 5 ჯერ შეიძლება კითხო ანუ მე დღევანდელ ეთერში შემილია თქვა რომ შენ ნამდვილად იყრი კენჭს დიდი ალბათობით და კიდევ ერთხელ ამბობ, ჯერ დაინიშნოს ოფიციალურად არჩევნები, იმიტომ რომ გამორიცხავთ, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა, აი თეორიულად გამორიცხავთ, რომ საერთოდ გადადონ თვითმმართველობის არჩევნები, იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ მესმოდა რომ ამას აპირებდნენ. იმიტომ რომ ეშინოდათ კონკურენციის და კობახიძისგან ამას გამორიცხავთ, რომ არა, გამორიცხავთ არაფერი არ არის გამორიცხული, მაგრამ პრეზიდენტი ეს გამოვიდა და მან თქვა რომ მთავრობასთან არის შეთანხმებული და მიახლოებითი რიცხვი ვიცით. ნუ აი, რა მნიშვნელობა აქვს ახლა 21-ში იქნება თუ 22-ში. ანუ თქვენ გაქვთ გადაწყვეტილი რომ მიყაროთ კენჭი თბილისის მერად. მე გადაწყვეტილი რომ თბილისის პრობლემების მოგვარებაზე უფრო მეტი ენერგია დავხარჯო. ყველას აი რა შეცვალე ბევრგან მესმის. ყველას გონია რომ მე საკრებულოში აი ვაზანზარებ ყველაფერს. 50 დეპუტატიდან 1 დეპუტატი ვარ.
25 მაჟორიტარია საკრებულოში, ჩემნაირი მაჟორიტარი 24 არის ოცნების, ერთი ვარ მე დამოუკიდებელი. და რაც შემიძლია, მთელი ჩემი საქმე ის იყო, რომ აი გადარჩენაზე ვიყავი, რომ X სკვერი გადავარჩინოთ, აქ პარკი გადავარჩინოთ, იქ მშენებლობას დაუპირისპირდეთ და რასაც ერთი კაცი ვახერხებდი. ოღონდ ეს მარტო საბურთალოზე რო ყოფილიყო და მარტო საბურთალოს ხალხი მასულიყო, ყველაფერი გადარჩენილი გვექნებოდა. ავჭალიდან დაწყებული, აი ხა შაბათს ავჭალაში აქციას გეგმავენ. ფონიჭალი დამთავრებული, ყველგან დამარვენინებს ეს ხალხი, იმიტომ რომ რაღაცა უნდათ რომ გვერდში ვიღაცა დაუდგეს თან, ცოტა შიშით გიყურებენ რომ ესეც ფულს ხო არ მოითხოვს, მე რაღაცას იმას ხო არ შეკრო. ფულის მოთხოვნა ხდება ეხლა? ეხა ჩვენი პოლიტიკოსები აბა რისთვის არიან პოლიტიკაში რატო იყავით ტიპებით საკრებულოში ხდება და მერიაში ხდება და უფრო მაღლაც ხდება და ყველგანაც ხდება ამას არ უყურებ და ამას ერჩი ვარ კორუფციამ გააღწნა ოცნება სააკაშვილის დროს თუ კეზერაშვილს და რამდენიმე ტიპს ჰქონდა ექსკლუზივი ფულის კეთების და აბა კაი დედმამიშვილი იყო სხვა რო ფული გაეკეთებინა ეხლა ვისაც როგორ შეუძლია ის აკეთებს ფულს სადაც შეუძლია როგორ შეუძლია რანაირადაც შეუძლია მოკლედ მე როგორც ხვდები მეგობრებო ჩვენი შემდეგი გამოკითხვა ჩვენ ამ გამოკითხვას არაერთხელ ჩავატარებთ ხოლმე იმიტომ რომ რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვამბობ ეს არაა ნამდვილი და რეალური სურათი მაგრამ ეს რაღაც ტენდენციებს ასახავს ხო ერთგვარს აი ეხა მე მაგალითად ჩამიგდეს Facebook-ზე სურათი მინდა რომ გავხსნა უბრალოდ ეკრანზე არ ვიცი ვერ გამოვიტან აქედან მაგრამ ჩამიგდეს ასეთი სურათი მაგალითად როგორ აძლევენ ხმას ერთ-ერთი გამგეობის თანამშრომლები ჩვენი ინტერაქტივ გამოკითხვას. ცხადია, ბუნებრივია ეხლა თუ კი არის ეს სახელისუფლებო გუნდი ყოველთვის მისცემს თავის სასურველ კანდიდატს, თუ ეს არის ოპოზიციური გუნდი, მისცემს ოპოზიციურ კანდიდატს. ამაზე მე ოდნავ მოგვიანებით გავაკეთებ კომენტარს, მაყურებლისთვის იქნება საინტერესო, ვერ ხსნი რომ ზუსტად მოგიყვეთ რომელი სამსახურის თანამშრომლები არიან, ვინც ეხლა აი ამ გამოკითხვაში აძლევენ ხმას, მაგრამ ესეც არის ჩემი არა, ესეც არის ჩემი ხო, ეს უნდა მეთქვა. სამსახურის დრო ამოწურულია. მაგრამ ესეც არის ჩემი შემდეგი კითხვისთვის მთავარი თემა. სახელისუფლებო გუნდი, რომელიც დღეს არის ძლიერი, რომელსაც აქვს ბერკეტები იმისთვის, რომ არჩევნები მოიგოს. თან მათი კაპიტანი, კახი კალაძე. კახი კალაძე გადის არჩევნებში როგორც ლოკომოტივი. როგორ ფიქრობ, გააქვს რაიმე შანსი? ან შენ, ან ზაალუდუმაშვილს, ან ელინე ხოშტარიას, ან ნებისმიერ სხვას? ლოკომოტივზე გამახსენდა ისეთი მაგარი გუნდი ყავს ქართულ ოცნებას რომ მოქმედ რელსებზე წყალტუბოს ქუჩაზე გუშინ დააგეს ასფალტი და მატარებელი რო გამოვიდა გაიჭედა და მერე მივიდნენ და ყრიდნენ იმ ასფალტს აი ესეთ ისტორიებზე ძალიან გავერთობოდი ჩემი და თქვენი ფული რო არ იხარჯებოდეს ვიღაცა ყეყეჩები მივიდნენ და მატარებელს დაუგეს წინ ის რა ქვია რელსები ორ მოეგონათ და ამოავს დააყარეს ეს ასფალტზე და დატკეპნეს გულმოდგინე და მოვიდა მატარებელი და გაიჭედა 7 საათი იყო გაჭედილი ვეღარ გადაადგილდებოდა სან იმაში დიდუბეში წყალტუბოს ქუჩაზე ისეთი მაგარი ლოკომოტივები არიან ეგენი რომ მაგათი ლოკომოტივი არ გაიშვას როგორც ის გაეჭედათ იმ იმაში როგორც წყალტუბოს ქუჩაზე ისე არიან გაჭედილები და ის გაჭედეს ქვეყანა რაც შეეხება მე კიდევ ერთხელ ვამბობ მე ვფიქრობ ამ საკითხზე რა თქმა უნდა ჩემგან უკვე ხალხი მოითხოვს არ კუდრაჭობდა რაღაცებს კი არ მატრაკეცო ქუჩაში რო დავდივარ და მეტროში რო ჩავდივარ მაჩერებს ხალხი და ამის მაჯანჯღარებს თქო რომ იყავი იმიტომ რომ ამ პარტიული ტიპებისგან დავიტანჯეთ იმიტომ რომ მერია აუღებელი ციხესიმაგრე მერიაში აწვალებენ ხალხს რეალური პრობლემისთვის თვეობით ატარებენ და აი ამდენ ფურცელს მიმოწერას აგროვებინებენ და ელემენტარული საკითხია თქვენი მერობა და ამ მერობის მოწინააღმდეგეთა მოსაზრებები თუ გსმენიათ თქვენზე არის მაგალითად ის არის დემაგოგი არის პოპულისტი ბრალდებებს უყენებს ადამიანებს მერე ვეღარ ადასტურებს ცნობილი ამბავი ბესელი აკობახიძის ამბავი ეს ძველი სკანდალები ანუ თქვენი მერობა რას მოუტანს ამ შემთხვევაში დედაქალაქს აი თქვენ რომ გახდეთ დედაქალაქის მერი რას მოუტანთ ჩვენს დედაქალაქს ერთი მე თუ გადაწყვეტილება მივიღე მე რა თქმა უნდა გამარჯვებისთვის ვიბრძოლებ ეხა ოლიმპიური პრინციპისთვის და ვაჭრობისთვის და როგორც ჩვენთან არის პოლიტიკა რომ საარჩევნო დახს დადგავენ ხოლმე და აბა იმისგან ამდენს აიღებენ იმისგან ამდენს აიღებენ და რაღაც კულუარებში ფათურობენ ეს რაღაც რომ მეზიზღებო და კიდევ ერთხელ ვამბობ იმიტომ გადაწყვეტე პოლიტიკაში წასვლა მე თუ გადავწყვეტ რომ კენჭი ვიყარო მე მხოლოდ იმიტომ გადავდგავ ამ ნაბიჯს ეს იქნება ჩემი თავისთვის და ჩემი ოჯახისთვის საშინელი გადაწყვეტილება იმიტომ რომ ბავშვები ვეღარ უნდა ვნახო სახლში აღარ უნდა ვიყო და თავი უნდა გადავდო ქალაქისთვის იმიტომ რომ მთელი ეს პერიოდი ამქრის თავმჯდომარე ვიყავი თუ კავკასიის ჟურნალისტი ვიყავი თუ საკრებულოში ვარ სათითაოდ დავყვები ხალხს რომ მოუგვარო პრობლემები იქიდან დაწყებული რომ ერთი ადამიანი მეორეზე შეცდომით დაასაფლავეს
და გამერე იმ ადამიანს რო ყურადღებას არავინ არ აქცევდა რომ უკან გადაესაფლავებიდან აქედან დაწყებული კორპუსებს რო ცხვირწინ უშენებენ და თავზე აშენებენ ადამიანებს და სკვერში აშენებენ იმით დამთავრებული აი ამით ვარ დაკავებული ერთადერთი რაც მე ნერვებს მიშლიდა აი იყო ის რომ იმდენი ბერკეტი არ მქონდა რომ ყველაფერში ამ ხალხს დავხმარებოდი ის პრობლემები მომეგვარე усინდისო იყო შეგვიძლია რა ყველაფერი დავიფიქრო რომ ხალხი რომ მოდის რომ ტელევიზორში რომ გამოდიხარ და ჩხუბობ და რაღაცას მიაღწიე ეს გააჩერე ის გადაარჩინე მოდის და ყველა გეუბნება რომ ახლა ამაში მაგრამ ზოგი პრობლემა იმხედა რომ უბრალოდ ვერ ეჭიდები იმიტომ რომ 50 დეპუტატიდან ერთ-ერთი დეპუტატი ვარ 25 მაჟორიტარიდან ერთ-ერთი ვარ 5 მაჟორიტარი ჩამომითვალეთ ხო რო გითხრათ თქვენც რომ ჩამომიტყვით ინგა იმ ძალიან ინფორმირებული ადამიანი ხარ საკრებულოს ამაში არის საქმე ყველა ჩემგან მოდის რომ აბა ლეკო ამაში დაგვეხმარა იმაში თუ მე გაწყვეტილებას მივიღებ მხოლოდ იმიტომ რომ ვიყო ანგარიშვალდებული ხალხთან და არ ვიყო ბიძინა ივანიშვილთან რომელსაც ვერ უბედავენ უთხრან რომ რა ვქნათ ის ასვალტი სად დავაგოთ ეს ინვესტორი რომ მოვიდა რაღაცა სიტყავს რა უთხრათ ის კი არა გაწყვეტილება ძალიან სწრაფად უნდა იღებდე და სააკაშვილს კი არ უნდა უთანხმებდე უკრაინაში ან იმას ბიძინა ივანიშვილს რომელიც არ იცის სად არის არამედ უნდა ხალხს უნდა უყურებდე თვალებში უნდა დადიოდე ქუჩაში და უნდა ანგარიშს აბადებდე ყოველ დღე ფიქრობთ რომ ასეთი ესოდენ დამოკიდებული იქნება მოდი პირდაპირ თქვა კახი კალაძე არის მე მგონი ერთადერთი არ ვიცი ახლა შეიძლება რაღაც შეშლება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კახი კალაძე არის ფინანსურად დამოუკიდებელი ფიგურა, რომელსაც არ ჭირდება არც ბიძინა ივანიშვილის ფინანსები, არ ჭირდება არც სხვისი ფინანსები, იმიტომ რომ თავისი წარსული ცხოვრებით აქვს ეს ფინანსები მას მოპოვებული. ანუ ფინანსური დამოუკიდებლობა კალაძეს მისცემს თუ არა დამოუკიდებელი გადაწყვეტილებების, დამოუკიდებელი თამაშის საშუალებას. ეს ძალიან სერიოზული თემაა. დამეთანხმებით, თან თუ ის გახდება არჩეული მერე. რატო გონიათ რომ ყველა ბიძინა ივანიშვილთან იქნება ანგარიშვალდებული, მათ შორის კახი. რატო გეღიმება? ქართული ოცნება არაფერი არ არის, მოქალაქეთა კავშირი არ არსებობდა მხოლოდ ედუარდ შევარდნაძე. და სანამ ედუარდ შევარდნაძე იყო პრეზიდენტი, მანამდე იარსება მოქალაქეთა კავშირი. ასლან აბაშიძე სანამ იყო აჭარის ლიდერი და უზენაეს საბჭოს თავმჯდომარე თუ რაც იყო ფეოდალი, მანამდე იყო აღორძინების კავშირი. სააკაშვილი სანამ არის ნაციონალური მოძრაობის ლიდერი, მანამ იქნება ნაციონალური მოძრაობა. რო თქვას რომ დავიღალე წავედიო, ის ფრთაც აღარ დარჩება და ნატამალი არ დარჩება იმ ყველაფრის. ქართული ოცნება არის მხოლოდ ბიძინა ივანიშვილი და მასთან თვალებში შეციცინებული ტიპები. კახი კალაძეც? ყველა აბსოლუტურად. მე არ მინდა კონკრეტულ იმებზე ლაპარაკი, ისე რომ ტელევიზიის ჟურნალისტი თუ კი დაახენებთ ახლა მე ძალიან კარგად ვიცი ვინც არის ჩემი კონკურენტი. ერთად ქართული ოცნება არის მხოლოდ ბიძინა ივანიშვილი და დანარჩენი ყველა შეციცინებს თვალებში. ეს არის ამ ქვეყნის პრობლემა. იმიტოა ხალხი, რომ თავისთვის გმინავს და ეძებს, რომ ვიღაცას თავისი დარდი უთხრას და თავისი პრობლემების მოგვარებად ხოვს. და ეძებს ისეთ ხალხს, რომ ვიღაცა ვინც იქნება ანგარიშვალდებული, ვიღაცა ვინც იქნება მასთან პასუხისმგებელი და მასზე დამოკიდებული და პირდაპირ ექნება კონტაქტი იმ ადამიანთან. იმიტომ რომ ხალხი შეხედეთ ახლა რაზე ვლაპარაკობ. დადის ქართული ოცნება, ანუ ნარმანიაზე და ამ რელსებზე რომ უკვე ასვალტებს აგებენ და თავზე დაგვაყრიან ცოტა ხანში იმად და კატოქს გადაგვატარებენ, ნარმანიაზე უკვე ლაპარაკის არ გქონს, როგორ მოინჯღრა და უპატრონოთან მიგდებული ეს ქვეყანა. ქვეყანა შეხედეთ, რა გვადარდებს ჩვენ ადამიანებს, აი რა გვადარდებდა. რომ კრედიტებს ლის ვიხდით, ვიღაცა შიში აქვს რომ გაასახლებენ, ბავშვს საჭმლის ფული როგორ უყიდო, ნორმალურად როგორ გამოყვებო იქ ინგლისურზე ან თუ ფრანგულზე წაიყვანო და ფული კონდეს ტანსაცმელი. აი თავის გატანაზე ვარ მთელი ქვეყანა და ნახევარზე მეტი გაქცევას. ამ დროს რას უყურებთ? აუღერებია თავი ამ იმას, რა ქვია, კობახიძეს და მთელ პარლამენტს და თურმე კონსტიტუციაში როგორ გადანაწილდება გაუნაწილებელი მანდატები, ეს ყოფილა მთავარი სამი თვე ტიპები დადიოდნენ, ხან რამდენი ფული დახარჯეს იმაში რომ კომისია შექმნეს. მერე დადიოდნენ იქ პრეზენტაცია, აქ პრეზენტაცია, თან მოიყვანდნენ ამ ვიღაცა გამგეობის თანამშრომლებს და ღარიბაშვილი გონე ეგონა იმას, ამას ეს ეგონა, ის ლექსებს კითხულობდა, ეს ჩონგურით გამოდიოდა. რამხელა ფული დახარჯეს ამაში? იქით-აქით საერთობაში იქ რესტორნებს წარმომიდგენია, ყველაზე კაი რესტორნებში არის. ეს ადარდებს ხალხს. ამაშია საქმე, რომ ბიძინა ივანიშვილს რომ მივანდეთ ეს ქვეყანა 2012 წელს რამდენი ბრძოლით და რამდენი დავიდარაფით და უთხარით რომ აჰა მიდი რა ამ ხალხს მიხედე ფული გა ყველაფერი მიხედე ამ ხალხს. ფეხებზე დაიკიდა ეს ხალხი. ერთი კითხვა, უკაცრავად. რა არ არის ესე და ამიტომ ცალკე ქალაქის პრობლემები ყრია აქეთ თავის პარკინგიან, სიტი პარკიან, ჯანდაბიანა და ცალკე დანარჩენი საქართველოს პრობლემები და ესენი კიდე შეციცინებენ ბიძინა ივანიშვილს რომ აბა ეხა ავათა თუ სიომ დაუბერა თუ იხე უნდა გადარგოს თუ მე კახი კალაძეზე დაგისვით კითხვა რატომ ჩვენ თუ კი ვილაპარაკებთ იმაზე და მე რამდენადაც მივხვდი უკვე პირდაპირ შემიძლია ვთქვა რომ თქვენ ჩაერთვებით თბილისისთვის ბრძოლაში როგორც დამოუკიდებელი კანდიდატი და მე მაქვს სხვა ჩვენს ინფორმაცია რომ ბევრი ოპოზიციური პარტია აპირებს რომ ხარი დაგიჭიროთ თქვენ ანუ არ დააყენოს საკუთარ
საკუთარი კანდიდატურები და თქვენ გამოგიცხადოთ მხარდაჭერა თუ კი თქვენ დააყენეთ თბილისის მერის და სავარაუდო კანდიდატურად, მაგრამ უნდა მოუგოთ მინიმუმ თქვენს კონკურენტს ხომ რომ გახდეთ დედაქალაქის მერი. კონკურენტს მოუგე ბიზნაიაშვილის მეგობარს. აი როგორც მაშინ მოუგე. კახი კალაძეს დაამარცხებთ. ზალუდუმაშვილზე რა სიტყვით? მაინტერესებს თქვენს მიერ მე თუ გაწყვეტილებას მივიღებ რომ არჩევნებში მონაწილეობა მივიღო, იქ მე რა ფაჩუჩებიც იარულს და თელთრი ხელთათმანებით იმას რა ქვია და ვაიმე და იქ გამიყალბეს, მაგრამ მე რა მოხდა. კბილებს დავამტვრევ ყველას ვინც გაბედავს რომ გამიყალბოს. კბილებს დავამტვრევ. სააკაშვილის ვორდინგი მეცნობა ეხა. არანაირი ვორდინგი, იმიტომ კბილებს დაგამტვრევ თავზე დაგახევ. ამას საკითხულიან მესმის რომ ნაოცნების შტაბში მიდის სამზადისი არა რეალურად წინასაარჩევნო კამპანიისთვის. არამედ მაინც კალაძე იქნება, რატო იქნება მაინც კალაძე? იმიტომ რომ სინამდვილეში ემზადებიან რომ ციფრები დაწერონ სადღაც ოთახში და არ იმას. რატო კახის არა აქვს გამარჯვების შანსი რა თქმა უნდა აქვს, მაგრამ მე ძალიან კარგად ვზნობ ხალხს და ძალიან კარგად ვიცი და კიდევ ერთხელ ყველას წინაშე პირობას რომ მე თუ ამ გაწყვეტილებას მივიღებ არჩევნებში მონაწილეობის, ეს ჩემგან იქნება თავის გადადება, იმიტომ რომ მე არა მაქვს ფული, მე არა მაქვს უკან დასახევი, არც ბიძინა ივანიშვილი და არც გელა კეტაშვილი, ღმერთმა გაუმარჯოს გელა კეტაშვილს, შეიძლება ჩემს უკან იდგეს გელა კეტაშვილი ზუსტადაც, არავინ არ იდგება ჩემს ზურგს უკან ხალხის გარდა და ამ ხალხის ძალას ვგზნობ და თუ ხალხის წინააღმდეგ და ჩემ წინააღმდეგ და ხალხის მიერ გაკეთებული არჩევანის წინააღმდეგ ვინმე წავა, აი მართლაც კბილებს დავამტვრევი და ნუ მითვლიან რომ შეეგუო რომ მაინც კალაძე იქნება. ხალხი როგორც გადაწყვეტს, აი ზუსტად ისე იქნება. აი მეორედ ამბობთ რომ იმიტომ რომ მე მეასედ მითვლიან. მე მეასედ შემომითვალეს რომ ვერ გამოვედით აქედან კბილებს დაგამტვრევთ. ისინი გამოვიდნენ გაყალბებიზე ფიქრისგან და წესიერი პატიოსანი არჩევნები ჩავატაროთ თუ ჩატარდება ეს არჩევნები. თუ მე გაწყვეტილებას მივიღო. წესიერად და პატიოსნად პროგრამებით ქალაქის და ხალხის პრობლემების მოგვარებაზე რეალური სერიოზული მსჯელობით, თემატური დებატებით დაუპირისპირეთ ერთმანეთს და ნუ მითვლიან რომ იცი რა მაინც კალაძე იქნება, იმიტომ რომ ხალხი რაც არჩევანსაც კი და მაგას გეუბნებთ რომ ხალხი არჩევანს გააკეთებს კი და ჩვენ როგორც გადავწყვეტ ისე იქნება, თუ შენ მეტი ხმა გექნება ჩვენ გავაყალბებთ, აბა ერთი გაბედონ და გააყალბებთ. ჩემი და ხალხის წინააღმდეგ და მე კი იმ ხალხს ვისაც დაუპირდები რომ მე ვიბრძოლე ბოლომდე, იმ სიტყვას არ გადავალ რომ სურო სიცოცხლის ფასად დამიშტეს და შევაკვდე, მე არც ერთ ხმას არ დაუთმობ თუ გაწყვეტილებას მივიღე. კიდე სააკაშვილი დამარხვით, ხან ნათელაშვილის მეძახიან, ხან სააკაშვილის. ალექსანდრე ვალერისზე ელისაშვილი ვარ. არც ნათელაშვილი ვარ და არც სააკაშვილი არა ვარ. ესეთი ვარ როგორიც ვარ. ეხლა ვიღაცას ასეთი მოუწონა, ვიღაცას ისეთი მოუწონა. ძალიან კარგი რესპონდენტია. არ შემიძლია მე რაღაცა კულების ლაპარაკი. აპლოდისმენტებით ხვდები პოლიტიკოსები როგორც ჩვენთან მიეჩვენ ვაჭრობას და ვაჭრუკანობას და ხმებით რაღაცა მაიმუნობას და ხალხს რაღაცას დაპირდებიან, გადააგდებენ, ისე მე არ მოვიქცევი 3 წელია, არც ერთი კაპიკი ხელფასის მეტი არ ამიღია და საკრებულოში ყველაზე ცოტა ხელფასი მაქვს მე დეპუტატებს შორის, მაგრამ არც გამიპროტესტებია და შემომთავაზეს დანამატები პრემიები, არაფერი ჩემო ბატონო. მე მაქვს არჩევანი გაკეთებული და მე მაქვს თავი გადადებული. ხანდახან მინდა ვიწუწუნო ხოლმე ინგა გულწრფელად, იმიტომ რომ ლამის გავსკდე, იმიტომ რომ ფონი ჭალიდან მოყოლებული, ავჭალით დამთავრებული და სოფელიდან დამთავრებული, ყველა მოდის და ამაში დაგვეხმარე, იმაში გვიშველი, ამაში გვიშველი, ამის გავსკდე ხოლმე ბოლოს ისე ვარ და ჩემ თავს ვეუბნები რომ არა მაქვს წუწუნის უფლება, იმიტომ რომ ეს არის ჩემი არჩევანი, რომ ხალხს ვემსახურდა. თუ თქვენ დააყენებთ კანდიდატურას, ვის წართმევთ თქვენ ხმებს, როგორ ფიქრობთ? ზალუდუმაშვილს, რომელსაც ყავს თავისი ამომრჩეველი, ესაა ნაციონალური მოძრაობის ამომრჩეველი, ელენე ხოშტარიას, კახი კალაძეს, სავარაუდოდ უფრო, აი ეხლა მე რო პატარა ანალიზი გავაკეთო უცებ, უნდა ვთქვა, რომ თქვენ სავარაუდოდ უფრო ხელისუფლებაზე განაწყენებული მეოცნებების ხმები შეიძლება წაიღოთ, უფრო სწორედ? მე არავის არ წავართმევ ხმებს. არა, ვინ იქნება თქვენი ამომრჩეველი? ვისაც ამ ქალაქში, ამ ქვეყანაში ცხოვრება უნდა. და არ უნდა რომ გაიქცეს. იმიტომ რომ ნახევარი საქართველოს აქედან გაქცევაზე ფიქრობს. ნახევარი საქართველოს 32% ზუსტად სოფლიო ბანკის მონაცემებია რომ სიღატაკი ზღვარს ქვემოთაა. 32% ამოაგდეს იმიტომ რომ რაღაცა ბეხრეკი მინსკი ეგდო სადღაც და ის რა ქვია ძლივს რო აჩვენებს ისეთი ტელევიზორი. ვიწიაზი და რაღაც ჯანდაბები რო იყო საბჭოთა დროინდელი ის და პარკეტი რატო გაქვო, ამიტომ სოციალური გაუქმეს ხალხს. მაგრამ აი ვინც ამ ყველაფრის მიუხედავად არეპუება, ვისაც თავის იმედი აქვს და ნორმალურ საქართველოში და ნორმალურ თბილისში უნდა ცხოვრება, აი იმ ხალხის ხმებს მივიღებ მე და არავის არ წავართმევ არაფერს. და მე რასაც დავპირდები იმ ხალხს, თითოეულ სიტყვაზე ვიქნებ პასუხისგებელი, როგორც ვარ პასუხისგებელი 3 წლის წინ, რაც დავპირდი იმაზე. არ გავჩერებულ არ ერთი დღე. თქვენ თავადვე მოისმინე და უსმენთ ეხა ალეკოს, როგორც ჩანს, მან უკვე გადაწყვეტილება
განცხადება მიიღო და ის არა, ჯერ არ მიმიღო, არჩევნები არ დანიშნულა ინგა, დანიშნონ არჩევნები და მეორე დღეს გამოვალ და ვიტყვი რომ მე ამ საქმეს თავს გავართმევ და გადაწყვეტილება მივიღეთ ხო თუ ვერ გავართმევ. არ დანიშნულა და ყველა არის ქარ დანიშნული. მაგრამ მე ხა როგორც გისმენთ უკვე მე სერიოზულად ვფიქრობ ამაზე. მე ვფიქრობ თბილისზე 2006 წლიდან მქონდა თბილისის სამქარი შექმნილი, თბილისზე მზრუნველთა გაერთიანება თბილისის სამქარი და ჩვენი სლოგანი იყო ერთად ვიზრუნოთ ქალაქზე. ნარმანიამ უტიფრად წაიღო საარჩევნო სლოგანად, მაგრამ არ გაგვიპროტესტებია ჩემ მეგობრებს, ირას ხვებს ვეუბნებოდი რომ მეთქი ოღონდ ამან ქალაქზე იზრუნოს თან ჩვენთან ერთად მეთქი და ალალი და უსაყვედრო იყოს თქო. 2006 წლიდან ვცდილობ რომ ქალაქს და ხალხს ვემსახურო ამ ქალაქში და ამ ქვეყანაში. ეხლა მით უმეტეს მე ვგრძნობ რომ შემიძლია უფრო მეტი და რატო გავიწივე ეხლა მადლობა აი ეხლა ვცელდება Facebook-ზე მოკლედ ეს სურათები ზუგდიდის გამგეობაშია გადაღებული დაახლოებით 9 საათის წინ არის ატვირთული საკრებულოს თავმჯდომარე და სხვა თანამშრომლები როგორ იღებენო TV პირველის ინტერაქტივში მონაწილეობას სახელმწიფო გუნდის კანდიდატის მხარდასაჭერად მაგრამ ერთი რამ მინდა ვთქვა ფიქრობ რომ ეს დანაშაულია? ეხლა არის 10 ეს არის დარღვევა, იმიტომ რომ სამსახურში ვისაც საქმე არ აქვს, სამსახურეობრივი კომპიუტერით, ინტერნეტით, ელექტროენერგიით, შუქი ხო აქვს ანთებული ოთახში. თუ საქმე გაქვს, მაშინ საქმის ზუგდიდისთვის იზრუნე და არ არის პრობლემა. რატო თავისი მოქალაქეობრივი ვალი არ შეუძლია? კაცო, ერთი რაღაც ვთქვათ ეხლა გულწრფელად. სამსახურეობრივ დროს შეუძლიათ რაც უნდა არ უნდა გააკეთონას, მაგრამ ეხლა სამსახურის მერი არ არის, მაგრამ სამსახური კაბინეტს რო იყენებენ. რა კაბინეტს რისთვის იყენებ, რომ Facebook-ში იმას მისე კალაძეს ხმა წადიჟე დალოცილო კაბინეტში შუქი იმიტომ ანთე რომ ზუგდიდელებს სამსახური. ბოლო კითხვა უნდა დაგისვა, მაგრამ აი ეს ყველაფერი ეხლა ეს ფოტოები რასაც ხედავ არა, ერთი წუთით, ეს ფოტოები, რასაც ახლა ვხედავთ, ალეკო, იმის მაჩვენებელიცაა, რომ სახელმწიფო კანდიდატებს თბილისსა თუ თბილისის მიღმა ექნება ძალიან სერიოზული მხარდაჭერა, მობილიზაცია აქვს უკვე წინა საარჩევნო. არ ვიცი, კალაძეს ზუგდიდის საკრებულოს და ზუგდიდის გამგეობის და მერიის იმედი აქვს, ღმერთმა ხელი მოუმართოს, მაგრამ დანარჩენი მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ ქალაქში ვცხოვრობ, დავდივარ და გრძნობ ეს ხალხი რა განწყობაზეა, ჩემს მიმართ, სხვა კანდიდატების მიმართ და იქით იყოს კალაძესაც ღმერთმა ხელი მოუმართოს თავის საქმიანობაში უდუმაშვილს ზელენსაზე კიდე აი რაღაცა კანადიდან ვიღაც კაცი და ჩამოვიდეს თურმე და ყველას ღმერთმა ხელი მოუმართოს. რა შანსები აქვს უდუმაშვილს? არ ვიცი, იმდენივე რამდენიც მიხეილ სააკაშვილს თბილისში და მე ვფიქრობ რომ ძალიანაც დიდი ალბათ არ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ მე ყველა მაჩქარებს და არიქა თან ყველა მე მსაყვედურობს რომ რატო არ ამბობ იმას საყვედურობენ თან რომ ემოციური რატო ხარო და თან გეუბნებით რომ მაცალეთ კაცო არ ვჩქარობთ და ეხა გინდა თუ არა იჩქარეო. დაინიშნოს ოფიციალურად არჩევნები და არა ის რაღაც ვერ გავიგე დღეს რა თქვა პრეზიდენტმა რაღაცა როგორც თვითონ ფილოსოფიურად უყვარს ხოლმე რაღაცა უნდა დაჯდე და იფიქრო. მას მე რაც თარიღად დასახელდება 21 ან 22 მე კანონის პატივისცემელი კაცო არა უნდა გამოცხადდეს რომ არჩევნები დაიწყო და მორჩა რომ გადადონ კიდე ერთხელ გვეუბნებით ამ ენზელა მაჭავარიანის და იმათ ხელში რამეს გამორიცხავთ ირაკლი კობახიძის ხელში გამორიცხავთ რომ არჩევნები გადადონ უბრალოდ გამორიცხავთ მე გამოხდე და არიქა თქვენი კანდიდატი ვიქნებიო და ენზელა მაჭავარიანი გამოვიდეს პრეზიდენტი და ჯანდაბაო ვერ გაიხსნა პრეზიდენტი როგორ მოიხსნა გეტყვით რომ მე გამორიცხავ რომ ეხლა არჩევნები გადადონ შეიძლება თქვენ ჩემზე ინფორმირებული ხართ არა ინფორმირებული არა მე დღეს მოусმინე ქვეყნის პრეზიდენტს მან თქვა რომ მთავრობასთან შეთანხმებულია უკვე რომ უნდა ჩატარდეს არჩევნები ამადამ დროს და ახლა 21 იქნება თუ 22 არსებითად ეს ხო არაფერს არ შემკითხე გამორიცხავ თუ არაო მე გამორიცხავ რომ ყველაზე მთავარი ახლა არის ხალხისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამ რომ ამ არჩევნების შედეგად ისეთი ადამიანი აირჩიონ, ქალი იქნება, კაცი იქნება, ყოფილი ჟურნალისტი, მოქმედი კარატისტი თუ რავი, ვინც იქნება, ისეთი ადამიანი აირჩიონ, რომელიც იქნება მათ წინაშე ანგარიშვალდებული. არ დაიწყებს სადღაც სოლოლაკისკენ, კიევისკენ ან სადღაც თვალების ცეცებას. შეიძლება იმ პარტიიდანაც იყოს, მაგრამ ანგარიშვალდებული გახდეს ადრე თუ გვიან, მაგრამ თავარია რომ თვალებში უყურებდეს ხალხს და ანგარიშვალდებულებას ხალხი გძნობდეს, რომ მიდიხარ, იცი რომ შენიანია, გამგეობაში შენიანია, მერიაში შენიანია, საკრებულოს შენიანია, გისმენს, გეხმარება და კი არ გაწვალებს რომ მიდი ახლა ამ ფურცლით იკირბინე და ერთ ამ ხელას საქმეს რომ აი ამ ხელას გიხდის და ზედარ გიყურებს. ასეთ ხალხი არ უნდა აირჩიონ. უნდა საკრებულოს არჩევნებიც იქნება, მაჟორიტარების არჩევნებიც იქნება, ამიტომ მარტო მერზეა ახლა ამ ხელა ყურადღება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიმეს აი ახლა მაყურებელს ვეკითხები, ვინ არის თქვენი მაჟორიტარი საკრებულოში? აი ყველამ თქვენ რაიონში თქვით.
ვინ არის თქვენი მაჟორიტარი საკრებულოში? გაიხსენეთ, აბა. კარგით. ხო და აი ამაშია საკრებულო. ისეთი ხალხი უნდა აერჩიოთ, რომ იყვნენ თქვენთან ანგარიშვალდებლები და თქვენზე იყვნენ დამოკიდებულები. ეს არის ყველაზე მთავარი. ალეკო ელისაშვილი, როგორც კი მარგველაშვილი დაგვიკონკრეტებს ეს არჩევნები 21-ში დანიშნა თუ 22 ოქტომბერს, იტყვის რომ ის აპირებს ჩაერთოს არჩევნებში. არ აპირებს. არა აპირებ. ხო, ინგამ შენ თქვი რომ ეგებ გადადოსო, ეს იყო ერთადერთი არგუმენტი. თუ არ გადადეს აპირებ. თუ არ გადადეს აპირებ. დიდი ალბათობით და ძალიან სერიოზულად ფიქრობ. დასკვნას უკვე მაყურებელი გააკეთებს, როგორც ჩანს, აი ამ გამოკითხვას დაემატება მეოთხე ფოტოსურათი. წარმატებას გისურვებ უკვე, როდესაც დააყენებ კანდიდატურას, გელოდებით ისევ ამ სტუდიაში. მეორე დღეს თუ იმ დღეს? გაჩნია თუ ჩვენი გადაცემის დღეს დაამთხე, უფრო კარგი იქნება ექსკლუზივისთვის მადლობას გეტყვით. კარგად ბრძანდებოდეთ, ხილად ჩადით. დიდი მადლობა, ეს იყო ალეკო ელისაშვილი. მაშასე თქვენ თავადვე ალბათ გააკეთეთ დასკვნა, რომ იგი აპირებს ჩაერთოს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში და იბრძოლოს თბილისის მერის პოზიციისთვის და როგორც ჩანს, აი ამ გამოკითხვას, რომელიც ეხლაც გრძელდება Facebook-ზე, 1458 ხმა ელენე ხოშტარიას, 8523 ზაალო დუმაშვის, 11927 კახი კალაძეს დაემატება ალბათ კიდევ ერთი სურათი ალექსანდრე ელისაშვილი. ახლა კი გადავდივარ ლეიბორისტებთან, გიორგი გუგავაა ჩვენი შემდეგი სტუმარი. მადლობა გაგა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენი აზრით ამ გამოკითხვაში ლეიბორისტებიდან ჩაემატება შალვა ნათელაშვილის ფოტოსურათიც? საომშვიდობისა, ინგა, მშვიდობა და გამარჯვება ჩვენ ძვირფას ტელემაყურებელს. მადლობთ მოწვევისათვის, საინტერესო თემაა. უპირველეს ყოვლისა მინდა დავიწყო არჩევნების გაურკვეველი თარიღით, რომელიც დაემსგავსა გენიალურ ქართულ ფილმს ცისფერ მთებს ანუ ტიანშანს. პრეზიდენტი მის ერთ-ერთ პერსონაჟს იროდიონს, რომელიც თანშუებულებაშია, თან არ არის, თან დაგვინიშნა არჩევნები, თან არ დაგვინიშნა არჩევნები, თან ვიცით თარიღი, თან არ ვიცით თარიღი და რაც თავარია, ის შეუთანხმდა ხელისუფლებას, იმ ხელისუფლებას, რომელმაც წინა დღეებში და ამ ხნის მანძილზე თავს ლაფი დაასხეს, ყველა უკადრებელი აკადრეს, დადეს ბრალი ამ ქვეყნიურ და იმ ქვეყნიურ ცოდვაში და აქ მნიშვნელოვანი არის შემდეგი. პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ის არჩევნებს დანიშნავს მას შემდეგ, რაც ოცნებად ცვლილებებს შეიტანს კოდექსში, ანუ გახდის უფრო დრაკონულს, მოირგებს საკუთარ ინტერესებზე და გამოიყენებს ამ კანონს არჩევნების გასაყალბებლად. და მნიშვნელობა აქვს კიდე და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას, თუ დღეს გამოაცხადებდა ბატონი პრეზიდენტი არჩევნების თარიღს, ანუ ოფიციალურად დანიშნავდა არჩევნებს, ასეთ შემთხვევაში ეს თარიღი ერთი დღე არ გამოუცხადებია. არ ვიცით ჩვენ, არ ვიცით, ამას მნიშვნელობა აქვს. დღეს რო ოფიციალურად გამოაცხადებია მას არჩევნების თარიღი, 22 და ანუ ხო და ეს სამარჩიელო დრო აქვს. ამ სამარჩიელო დრო არის დარჩენილი, იმიტომ დაიმსგავსა იმ ფილმის სიუჟეტს და იმ პერსონაჟს, რომელიც მე მოგახსენეთ. და მნიშვნელობა აქვს შემდეგს, დღეს რო გამოეცხადებია მას ოფიციალურად თარიღი და დაენიშნა, ეს უფლებამოსილება პრეზიდენტს გააჩნია, ასეთ შემთხვევაში მართლ ძალას აეკრძალებოდა წინა საარჩევნო პერიოდში ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. ამაშია საქმე და ის ურცხვად გაურიგდა მართლ პარტიას და ნაცვლად იმისა, რომ თავისი უფლებამოსილება გამოეყენებინა, დაენიშნა არჩევნები, დაენიშნა თვის ბოლოს, როდესაც შესაძლებლობა ექნებოდა ოპოზიციას, რომ სრულფასოვანი საარჩევნო კამპანია გაეტარებიან, მოგეხსენებათ კლიმატური პირობების გამო აგვისტოში, სექტემბრის პირველ ნახევარში შეუძლებელია არჩევნების ჩატარება და წინა საარჩევნო კამპანიის ჩატარება და ამ დროს ხელისუფლებას აქვს იმის ფუფუნება, რომ გამოიყენოს ადმინისტრაციული რესურსი, გამოიყენოს მილიონები და მობილიზება გაუკეთოს თავის აქტივს, აი ასეთ შემთხვევაში ოპოზიცია ისედაც ჩაყენებული არის არათანაბარ მდგომარეობაში და ამიტომ გავამახვილე მე ამაზე ყურადღება. ეხლა რაც შეეხება თბილისის არჩევნებს და ზოგადად თვითმმართველობის არჩევნებს. დააყენებთ შალვა ნათელაშვილის კანდიდატურას თბილისის მერის პოსტზე. ინგა მარტო თბილისში არ ტარდება არჩევნები, არჩევნები ტარდება მთელი საქართველოს მასშტაბით, გეტყვით, მთელი საქართველოს მასშტაბით, ასარჩევია რამდენიმე ათეული საკრებულო, ასარჩევია ათეულობით მერები, გამგებლები, მერები იმ თვითმმართველობის ქალაქში, რაც დატოვეს და რაც წაგვართვეს, ბუნებრივია იმაში ვერ აირჩევა. აი ჩვენ დავაყენეთ უკვე კანდიდატურა დაყენებული არის ბათუმში, ბატონი ჯელალ ქიქავა, რომელიც არის უალტერნატივო და თუ ურცხვად
გადასხვა და ტოტალურად არ გაუყალბეს არჩევნები, ის აუცილებლად გაიმარჯვებს, მიდის ამ მიმართულებით მუშაობა, შერჩევა კანდიდატურებისა თბილისშიც, რეგიონებშიც და ჩვენ ამას აუცილებლად განვაცხადებთ, მაგრამ მნიშვნელოვანი თუ არა თბილისის მერის კანდიდატურად. ნახოთ ინგა ყველაფერია შესაძლებელი, მაგრამ გეტყვით მთავარს გეტყვით, რომ ეს არჩევნები არ უნდა განვიხილოთ მხოლოდ ისე, რომ არიქა სადღაც გამგებელს არჩევთ, სადღაც მაჟორიტარს, სადღაც საკრებულოს წევრს და ისინი ადგილებზე გადაწყვეტენ პრობლემას. თავისთავად ესეც არის, რომ ეს კორუმპირებული კასტა თბილისშიც და რეგიონებშიც უნდა ჩამოცილდეს მმართველობას, რომელმაც საქართველოს თავი დაამახსოვრებს მხოლოდ არნახული კორუფციით და ამახსოვრეს თავი იმით, რომ ფულს ხარჯავდნენ დახვეწილობის იმებს ატარებდნენ ტრეინინგებს, თავი დაამახსოვრეს მივლინებებში უსაზღვროდ სიარულით, თავი დაამახსოვრეს პრემიებით, დანამატებით, თავი დაამახსოვრეს უცნაური და სასაცილო გადაწყვეტილებებით, მათ შორის იმის შესახებ, რომ თურმე იღებენ ნაკურთხ პრემიებს, თავი დაამახსოვრეს იმით, რომ ლამის თბილისი აქციეს ჯუნგლების ქალაქად, თავი დაამახსოვრეს იმით, რომ სიტი პარკი მძარცველად ისევ დაუტოვეს ამ ქალაქს, რომელიც გადმონაშთი იყო წინა ხელისუფლების მხრიდან და 25 მილიონს ყოველ წლის განმავლობაში ძარცვავს ეს კომპანია, მაგრამ ეს ტავკა მიაქვს დღეს დღევანდელ ხელისუფლებასთან და მაგრამ მნიშვნელოვანი მარტო ეს არ არის. ეს არჩევნები უნდა იყოს გარდამტეხი ინგა. შემოbrunების წერტილი უნდა დამარცხდეს ოცნება, დასამარცხებელი არის ის კლანური ოლიგარქიული მაფიოზული. აი მოდით ერთ რაღაცას კითხავთ ბატონო გიორგი. ამდენი კანდიდატი. ეხლა აქ არის 3 ადამიანის სურათი. აქედან ერთი არის სახელმწიფო კანდიდატი კახი კალაძე 12097 ხმა 8660 ზალუდუმაშვილი 1475 ელენე. ამას თუ კიდევ დაემატება სხვა კანდიდატებიც ამ წუთას თქვა ალე კველისაშვილმა, რომ მან გადაწყვეტა პრინციპში უკვე რომ იყრისკენს, თუ ამას დაემატება კიდევ თქვენი კანდიდატი, ეს იქნება ბატონი შალვა თუ სხვა, როგორ წარმოგიდგენიათ მაშინ დაამარცხოთ აი ეს კანდიდატი, რომელსაც წარადგენს ოცნება 1 ივლისს, ეს არის კახი კალაძე, ის ძალიან ძლიერია როგორც პოლიტიკური ფიგურა, მისი დამარცხება ასეთი დაქსაქსულობით ამდენი ოპოზიციური კანდიდატით როგორ წარმოგიდგენიათ? ხო, ის ძლიერია მაფიოზობაში, ფულისკეთებაში, იმ მაფიოზურ სინდიკატში, რომელიც ივანიშვილმა შექმნა და რომლის პირამიდის სათავეში სწორედ თვითონ დგას, იერარქიობრივად მეორე საფეხურზე დგას მაფიოზობით სწორედ კალაძე და დღეს ჩვენ რომ ვიხდით გაზრდილ ტარიფებს ელექტროენერგიაზე, ამისი დიდი წილი მიდის კალაძის ოფშორულ ანგარიშებზე, რომელიც განთავსებული არის კვიპროსზე. მალე გაზის ტარიფი რო გაიზრდება, ეს იქნება იმის დამსახურება, რომ კალაძე მოღალატეობრივი ხელშეკრულება დადო გაზპრომთან, რომლის შესაბამისადაც სასუმხეთში გაიაფდა გაზის ტარიფი, ხოლო თბილისში გაძვირდება. მე ამ შეკითხვას დაუსვა მამუკა მდინარაძეს, ის ცოტა ხანში გვეყოლება. დაუსვით აუცილებლად. კალაძე არის სწორედ იმ ენერგო პროექტების ავტორი, დაწყებული ჭოროხისხევიდან სვანეთით გაგრძელებული აგერ დევდორაკი რო დაიძრა ხო გვახსოვს, რომელიც შედის არა საქართველოს ინტერესებში, არამედ საქართველოს მოუტანს ეკოლოგიურ კატასტროფას და ეს შედის რუსეთის ინტერესებში, სასომხეთის ინტერესებში და შედის ირანის ინტერესებში. ამავე დროს მის პირად ინტერესებში რამდენიმე ათეული მილიონით კიდევ გაიზრდება მისი საბანკო ანგარიშები და მე არ მინდა დავიჯერო, რომ ქართველი ხალხი მიდრეკილი არის კრიმინალისაგან. ჯერ ივანიშვილი ავირჩიეთ, რომელიც კრიმინალია ბუნებით და კრიმინალური საქმიანობით იშოვა მილიარდები და შემდეგ კალაძე, რომელმაც ასევე კრიმინალური მეთოდებით იშოვა ასეულობით მილიონი. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ვაცხადებ, რომ შესაძლებელია ოპოზიციაში, ამიტომ არ ვჩქარობ ჩვენ, შესაძლებელია ოპოზიციაში მოხდეს გარკვეული კოორდინირება, შეთანხმება ერთ-ერთ გამორჩეულ კანდიდატზე და ამიტომ ეს იქნება პოლიტიკური ბრძოლა. ეხლა ნურავის ნუ მოუყვებიან იმის ღაპრებს, იმის შესახებ, რომ არიქა თუ მოვლენ იმის, რა ქვია, თბილისის მერა თუ საკრებულოში ააყირავებენ მთებს, ააშენებენ ამ ქალაქს, მოაგვარებენ იმ პრობლემას, თუ სისტემა არ დაინგრა,
თუ ის მეტასტაზი, რასაც ივანიშვილი, მისი ბანდა, მისი კლანური, მაფიოზური, ოლიგარქიული მმართველობა არ დაიმსხვრა ამ ქვეყანაში, ვერავინ ვერაფერს ვერ გააკეთებს და სწორედ ესე ამაზე უნდა ავიღოთ აქცენტი, ჩვენ არ უნდა ვაპატიოთ. ჩვენ არ მაპატიეთ, ჩვენ არ უნდა ვაპატიოთ ის კასკადი ტყუილებისა, დაპირებებისა, რომელიც ჩამოარიგეს, რომელი ერთი შეასრულეს. ჩვენ რა არის საზოგადოება ამათ სხვარი გონიათ დღეს რომ კალაძე სათავეში არის დგა, ჯერ კარგად უგორებდა კოც იმას სააკაშვილს და მის საარჩევნო შტაბში იყო და დიდ ამბებს უძღვნიდა მას. მე და კარგი დეველოპერული ინტერესები ჰქონდა და იმიტომ ხო გვახსოვს კარგად არსენალის მთაზე თელი ქალაქი რო უნდა გაეშენებია. თქვენ გონიათ ეს ამ პროექტის განხორციელებას ის არ აპირებს? ხო, მაგრამ ბატონო გიორგი, აი ეხა კალაძესთან დაკავშირებით უნდა გითხოთ უკაცრავად. აი ჩვენ ხო უცნაური, ძალიან უცნაური ქვეყანა ვართ. არაერთგვაროვანია ყველა შეკითხვაზე, რომელსაც მე ვსვავ შემდეგ რეაქციები ხომე და აი ყველაზე ისეთი ჩემს მიერ დასმულ ნებისმიერ შეკითხვას ხან ერთი პოლიტიკური ჯგუფის მხრიდან, ხან მეორეს მხარდამჭერების მხრიდან მოყვება ხომ ასეთი აგრესია, ეხლაც მომიწერეს რომ რაღაც გაქოცებულ ხარო, იმიტომ რომ დავსვი ეს კითხვა კალაძესთან დაკავშირებით, მაგრამ კიდევ რომ მოაწერონ ესეთი კომენტარი, მაინც უნდა დაგისვათ. კახი კალაძეს ფული ადრე აქვს ნაშოვნი, ფეხბურთელობით თავისი კარიერით აქვს ხო ნაშოვნი. ამ შეკითხვას დაგისვამთ ყველა. კალაძე ბიძინა ივანიშვილისგან ფინანსურად დამოუკიდებელი ფიგურაა. როგორ ფიქრობთ თქვენ, ის იქნება ანგარიშვალდებული ბიძინა ივანიშვილთან მაინც და მაინც? აბა ვისთან იქნება ვალდებული, ეს რა ქვია, ინგა რამდენიმე მილიონი შეიძლება, რამდენიმე მილიონი მან შეიძლება იმ კარიერით იშოვა და მათ შორის თამაშების გაყიდვითაც გახსოვთ ალბათ აღძრულია სისხლის სამართლის საქმე რომის პროკურატურაში სწორედ იმ პერიოდში, როდესაც ბატონი კალაძე თამაშობდა მილანში და სწორედ მასეც არის ის ფიგურირებს ამ საქმეში თამაშების გაყიდვის შესახებ და ასევე ნარკოტრაფიკზე. ამას თავი დავანებოთ. თქვენთვის რა უცხოა და ტელემაყურებელმა არ იცის იმის შესახებ, რომ კალაძეს ინტერესები გააჩნია ენერგეტიკის სფეროში და რამდენიმე ჰესის და გამანაწილებელი კომპანიის მფლობელია ის და ის ამის მფლობელი გახდა სწორედ წინა რეჟიმის დროს და იმიტომ არის ენერგეტიკის მინისტრი, ის სწორედ რომ ფარველობს საკუთარ ინტერესებს, ენერგომაფიოზურ ინტერესებს ამ სფეროში და ათეულობით მილიონებს კალაძის გამარჯვებასთან დაკავშირებით როგორ მივხვდი. ახლა თუ დაბნელდა ქვეყანა და თუ მაინდა-მაინც გვინდა მაფიოზურ ბანანის ან სვაზილენდის მაგვარ ქვეყანად ვიქცევთ ჩვენ, კი ბატონო, მაშინ ყავდეთ ეს მაფიოზები და მაფიოზურ ყაიდაზე მოვაწყოთ ეს ქვეყანა, უხადოთ ხარკი, აი ქურდებთან რო წილი აქონდათ, ისე უხადოთ და ჩვენი შვილები და ჩვენი მომავალი იქნება სიღატაკეში, იქნება მონობაში. აი ახლა ახალი გადაწყვეტილება გაამზადეს. სიტი პარკი ხო არ გააძევეს და ახლა აპირებენ, რომ ლიცენზიები შემოიღონ ტაქსისტებისათვის, არა იმისათვის, რომ თქვათ კომფორტი გაიგზავნოს მგზავრებისათვის, მომსახურება დაიხვეწოს, არამედ თურმე ჯანმრთელობის ცნობა უნდა მიიტანონ მერიაში, ფული გადაიხადოთ ამაში. რა მართვის მოწმობას რო ვიღებ ჯანმრთელობის ცნობა, მაშინაც ჭირდება რა დანარჩენი გიჟები არიან და ისე ატარებენ იმას რა ქვია ავტომობილებს და უნდა მიიტანონ ასევე ცნობა სალიცენზიო მოსაგრებელი და მილიონები აკრიბონ ამაში. იმ ტაქსისტებისაგან, რომელმაც თავად შეიქმნეს სამუშაო ადგილი ამ ტოტალური უმუშევრობის დროს და ოჯახებს არჩენენ ლუკმა ფულის შეაგ. აი ესეთ მაფიოზებთან გვაქვს საქმე და კიდევ ერთხელ ვაცხადებ, რომ ეს არჩევნები უნდა იქცეს დიდი გარდატეხის წერტილად, ჩვენ უნდა დავამოარცხოთ მაფიოზური ოლიგარქიული სისტემა და შესაძლებელია სწორედ ქვევიდან დაიწყოს გრევა. სხვაგვარად ჩვენ უყურებთ რა კონსტიტუციაც მიიღეს, პრაქტიკულად აფორმებენ ქართულ ჯამაჰირიას, როდესაც გვეყოლება ერთი მაფიოზი არაფორმალური უფროსი და მისი ხელის ბიჭები, მაფიოზები იერარქიაზე ზოგი მეორე, ზოგი მესამე საფეხურზე მდგარი, როგორიც არის კალაძე, ზოგი ქალაქის ამირა იქნება, ზოგი უსტაბაში იქნება, ეს არ უნდა დაუშვათ. თუ ჩვენ გინდა გადავჩეთ როგორც სახელმწიფო ქვეყანა დავძლიოთ ეს გაჭირვება, სოციალური სიდუხჭირე, ვარი უნდა უთხრათ ოცნებას და გავაკეთოთ სწორი არჩევა. გიორგი, ერთი კითხვა ძალიან მოკლედ უნდა მიპასუხოთ, გაითიშება ჩვენი ჩართვა. გავიგე, რომ კალაძე გამოვრიცხო ამ კითხვაში.
თუ არ დააყენებთ ლეიბორისტები თქვენს კანდიდატურას ამ ორიდან ზაალ უდუმაშვილი, ელენე ხოშტარია, აქვე დავამატებდი, რადგან ალეკომ პრაქტიკულად დაადასტურა, პლუს ელისაშვილი, რომელს მისცემდით ხმას, რომელს დაუჭერდით მხარს ლეიბორისტები და პერსონალურად თქვენ. მოკლედ მიპასუხეთ დაგემშვიდობთ. ჯერ ერთი ინგა მე არ მithქვია, რომ ჩვენ კანდიდატურას არ დავაყენებთ, მე კიდე ერთხელ ვამბობ, ამდენ ბრძოლაში სასურველია ოპოზიციამ მოახდინოს კოორდინირება, შეთანხმდეს ერთ კანდიდატზე, სასურველია მას დაუჭიროთ, ერთიანი სიები და ბლოკები ვერ იქნება, რადგანაც ის აკრძალული არის, ელისაშვილს ახლა ის გონია თავი, რა ქვია, პარტიებს ლანძღავს და პოლიტიკოსებს ლანძღავს, ახლა მე არ ყოფილი ვარ 2012 წელს და მანამდე იმის, რა ქვია, ხმის ჩახლეჭამდე ხარს უჭერდა ბიძინა ივანიშვილს და სამსახურში იყო. წესით, ჩემ ბატონო, ამაზე, ბატონო? ანუ ელისაშვილი გამოვრიცხეთ ხო თქვენი პასუხიდან, რომ თქვენი ეს მასია დამოკიდებული. ეს ინგა ჩემოკარგო ეს მასია დამოკიდებული ახლა თუ მან ასე ანტიპიარი დაიწყო და თავი გონია დიმიტრი გელოვანი ესე არ გამოა ყველა საკუთარი წარსული აქვს და ის წოდები აწევს მძიმედ კისერზე რაც შეეხება ბატონ ზაალ უდუმაშვილს მას შემიძლია მხოლოდ კარგი ვთქვა ის გამოცდილი მებრძოლი ჟურნალისტია მაგრამ მან საკუთარი არჩევანი გააკეთა ნაციონალურ მოძრაობაზე ჩვენ დღის წესრიგი გვაქვს მადლობა წარმატებას გისურვებთ მადლობა რომ იყავით ჩვენთან გიორგი გუგავა ლეიბორისტების ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი ამ წუთისთვის ხმა 100 ხმები 100 არის გადანაწილებული 1505 ხმა ელენე ხოშტარია 8885 ზაალ უდუმაშვილი 12382 კახი კალაძე ეს გამოკითხვა გაგრძელდება გადაცემის ბოლომდე და დასრულდება ზუსტად 10 საათზე ამიტომ ზუსტად 10 საათზე მეც თქვენთან ერთად აქ ვიდგები და ერთად შევაჯამოთ როგორი სურათი გვაჩვენა Facebook-მა და ჩვენი ბოლო სტუმარია სახელმწიფო გუნდის ერთ-ერთი ლიდერი ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მამუკა მდინარაძე მე მას მივესალმები მადლობა დიდი ბატონო მამუკა რომ ხარ ჩვენთან ერთად პირველ რიგში მინდა ასეთი კითხვა რომ დაგისვათ ცნობილი გახდა რომ ბიძინა ივანიშვილი ამ წინა საარჩევნო კამპანიაში თითქოს არ იქნება საერთოდ ჩართული თქვენ თუ ფლობთ როგორც ფრაქციის ლიდერი ამ ინფორმაციას და რა შეგიძლიათ გითხრათ ბიძინა ივანიშვილი მართლა არ ჩაერთვება კამპანიაში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის და მადლობა თქვენ მონაწილეობისთვის. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. მე ნამდვილად არ ვიცი ბატონი ბიძინა ამ კამპანიაში ჩაერთვება თუ არა, წარმოუდგენა არ მაქვს, იმიტომ რომ არავისთან არ მქონია აბსოლუტურად ამ თემაზე საუბარი, ერთადერთი რამდენიმე დღის წინ ერთ-ერთმა ჟურნალისტმა დამისვა ეს კითხვა და მაშინაც იგივე პასუხი გავეცი. ყველა შემთხვევაში მან ასევე მკითხა, კარგი იქნებოდა თუ არა, რა თქმა უნდა, ბატონი ბიძინას ჩართვა ნებისმიერ შემთხვევაში და მხარდაჭერა ნებისმიერი პარტიისათვის ყველა დროში ალბათ მისგან გამომდინარე, მისი პერსონალისგან და მისი ავტორიტეტისგან გამომდინარე, კარგი იქნებოდა, თუმცა მე ამ შესახებ ინფორმაცია ნამდვილად არ მაქვს. ბატონო მამუკა, მაგრამ ის ინფორმაცია ოფიციალური, ანუ რაც გავრცელდა, არ არის, ხო? მე შემიძლია ვთქვა, რომ აი კატეგორიულად არ ჩაერთვება ივანიშვილი საარჩევნო კამპანიაში. ასეთი რამ პოლიცსაბჭოს ხდომაზე საერთოდ არ თქმულა? არა, მსგავსი საკითხები არც განგვიხილავს და წყაროც არ ვიცი რო არ დაგიმალოთ, ინგა ნამდვილად არ ვიცი რომელ წყაროზე დაყრდნობით გავრცელდა ეს ინფორმაცია ამიტომ. დიავოლსკიმ თქვა დღეს ერთ-ერთ პრესკონფერენციაზე თუ არ ვწდები პრაიმ ტაიმში იმას ქონდა პრესკონფერენცია. კარგით, გასაგებია თქვენი პასუხი. მოდით ვისაუბროთ თქვენი კანდიდატის შანსებზე. Facebook გამოკითხვაში, რომელიც ეხლა ჩვენთან მიდის, ლიდერობს კახი კალაძე, მაგრამ ამავე დროს ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა ეკა ხერხეულიძემ მაგალითად ნახევარი საათის 40 წუთის წინ ატვირთა ასევე სურათები ზუგდიდის გამგეობის თანამშრომლები, როგორ აძლევენ სწორედ ამ გამოკითხვაში ხმას კახი კალაძეს. ეს რატომ კითხეთ? ეს არ არის, რა თქმა უნდა, Facebook გამოკითხვა კონკრეტული შედეგის და შანსების მაჩვენებელი. თქვენ როგორ ფიქრობთ, კახი კალაძეს სრული შანსი აქვს გამარჯვების, თუ შესაძლებელია დაინიშნოს მეორე ტური, როგორც ეს მოხდა ნარმანია მელიას შემთხვევაში, ან სულაც დამარცხდეს თქვენი გუნდი? კაი, ბოლო ვერსია არ განვიხილოთ, ხო? რატომ? მე არ მგონია, რომ მეორე ტური ახლა ვიგეთყვით, მე არ მგონია, რომ მეორე ტური დაჭირდეს.
ორი მთავარი მიზეზის გამო, ერთი მისი პიროვნების გამო, მისი ავტორიტეტის გამო და ჩვენ ვხედავთ წლების განმავლობაში კახიმ როგორ შექმნა ასე ვთქვათ ამინდი ქართულ პოლიტიკაში, ჩვენ ადრე გვახსოვს როგორ გვაცახელა მან როგორც ფეხბურთელმა უდიდესი ნიჭიერების და უდიდესი შრომის ხარჯზე და ასე მოხდა შემდეგ პოლიტიკაში, პოლიტიკურმა გამოცდილებამ ამას დაამატა ისიც, რომ ის გახდა ერთ-ერთი უპირობო ლიდერი ჩვენი მოძრაობის, ასე ვიტყოდი, ჩვენი პარტიის და შესაბამისად მისი პიროვნებიდან გამომდინარე ამისი ვთქვათ საფუძველი რომ ამარცხებას გამსგავს რაღაცებზე ვლაპარაკოთ, ბუნებრივი არ გვაქვს. მე მგონია, გულწრფელად ვფიქრობ ამას, რომ პირველივე ტურში კახი უნდა გაიმარჯვოს ისევე როგორც სხვა კანდიდატებმა სხვა რეგიონებში და ასე შემდეგ და ამასობაში აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ქართული ოცნების წარმომადგენლებს ბუნებრივია გაცილებით ზოგადად, გაცილებით მეტი შანსი აქვს ვიდრე სხვა პარტიის წარმომადგენლებს და ესეც იქნება დამატებითი ფაქტორი. რატომ თქვენთვის არ არის სერიოზული კონკურენტი? ბატონო მამუკა, ოცნებაზე მე ოცნების შანსებზე ცალკე კითხავთ, მაგრამ არ არის სერიოზული კონკურენტი, მაგალითად პოპულარული ჟურნალისტი ზალუ დუმაშვილი, რომელიც მე მაქვს ახლა ვეთქვი მაყურებელს ასეთი ინფორმაცია უკვე როგორც ტელევიზიის თანამშრომელს, რომ ყველა ტელევიზიაში ყოველთვის ტარდება ხოლმე შიდა კვლევები და მე როგორც ვიცი ზალუ დუმაშვილი წლების განმავლობაში პოპულარობის პიკში იყო. ანუ მას ჰქონდა ბევრი პოზიტივი. არ არის ის თქვენთვის რეალური კონკურენტი? ჩემთვის მე ვფიქრობ რომ არ არის ერთი მთავარი მიზეზის გამო სხვა მიზეზთა შორის, არა მხოლოდ ამ ერთის, მაგრამ სხვა მიზეზთა შორის მან აირჩია არასწორი პოზიცია და ის არის იმ პარტიის წარმომადგენელი, რომელსაც საქართველოში გამარჯვების შანსი მე მგონია რომ აღარასდროს აღარ ექნება და აღარც უნდა გქონდეს ამ პარტიის წარსულიდან გამომდინარე. გულწრფელად მიმაჩნია რომ ჟურნალის მithumetes პოპულარულს უფრო მეტი შანსი აქვს ნებისმიერს ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი რომ არ იყოს ვიდრე სხვა შემთხვევაში, თუმცა ამ შემთხვევაში დავსაუბრობ იმაზე რომ მას შეუძლია აქტიური კონკურენცია გაუწიოს კახი კალათის. რაც შეეხება აუცილებლად უნდა გაქცევთ ინგა პასუხი ერთ წამით გადაუხელ სუგდითთან დაკავშირებით. დიდი მადლობა ეკა ხერხეულიძეს რომ მომცა საშუალება, მადლობა გადაუხადო იმ ხალხს, რომელიც ასეთი ენთუზიაზმით თუნდაც გზაში დამაწი, ეს არის 1 წუთია შემოვედი, 2 წუთით ადრე შემოვედი უბრალოდ ოცნების ოფისში თქვენთან რომ ჩართულიყავ ვიდრე ახლა ახალი შემოსული ვარ, ამის თქმა დავკრეთ და აღმოჩნდა რომ გამგეობაში არა ოცნების ოფისში ზუგდიდში ეს არასწორი ინფორმაცია შეკრებილან ჩვენი აქტივისტები, მათ შორის საკრებულოს და გამგეობის წარმომადგენლები და ერთად უჭერენ კახის მხარს და მინდა მათ მადლობა გადაუხადო, ამაში უჩვეულო არაფერია და მინდა რომ ჩვენს ქვეყანას უსურვო რომ ამაზე მეტი პრეტენზიები სახელმწიფო გუნდის მიმართ და თანამდებობის პირების მიმართ არასდროს ქონოდეთ. ნუ ეხა ხერხეულის გავრცელებული ინფორმაცია არის ღიმილის მომგვრელი. კარგია რომ ასე ხდება და მადლობა კიდევ ერთხელ იმ ბიჭებს და იმ გოგონებს, ვინც იქ შედან და კახის მხარს. ხო, მაგრამ ეს თავისთავად ბატონო მამუკა შეიძლება კი არა პირდაპირ იმაზეც მეტყველებს რომ ანუ ამ გამოკითხვაში მარტო თბილისის მოსახლეობა არ მონაწილეობს, თორემ სხვა ეხლა ბევრი შეიძლება სადაოაც არაფერი არ იყოს რომ შენი გუნდის ლიდერს დაუჭერ მხარს. მხოლოდ თბილისის მოსახლეობა მონაწილეობს. ეხლა მე არ მგონია რომ დედაქალაქის მერზე უნდა იფიქროს მხოლოდ დედაქალაქის მაცხოვრებელმა და ასე უნდა განსაზღვროთ ეს. მე დარწმუნებული ვარ, თქვენ წეღა რაღაც რეიტინგები გამოაცხადეთ, კარგად ვერ გავიგე, მაგრამ სხვა კანდიდატებსაც საკმაოდ სოლიდური ხმები აქვთ Facebook გამოკითხვაში და არ მგონია მხოლოდ დედაქალაქის ხმები იყოს, ყველა ადამიანს საქართველოს თითოეულ მოქალაქეს აქვს, მით უმეტეს ასეთ უწყინარ გამოკითხვაში მიიღოს მონაწილეობა, ამისი უფლება და ამაში უჩვეულო არაფერია და მხარდაჭერაში მით უმეტეს. ერთი თუ შეიძლება რომ დაგისვათ კითხვა, კახი კალაძეზე როგორ ჩანს იქნება ძალიან სერიოზული კახი კალაძის წინააღმდეგ სერიოზული არგუმენტებით წავა ბრძოლა. დღევანდელ ეთერში სამი პოლიტიკური ლიდერი საუბრობდა ერთსა და იმავეზე, როდესაც ახასიათებდა ქართული ოცნების მერობის კანდიდატს. ეს იყო მთავარი თემა გაზპრომი, ეს იყო მთავარი თემა გაზპრომთან გაფორმებული ხელშეკრულება და მაგალითად გრიგოლ ვაშაძემ დასვა ასეთი კითხვა, რომ რატომ გაფორმდა ეს ოფშორული კომპანიის მხრიდან. ანუ კახი კალაძის მიმართ იქნება ძალიან ბევრი კითხვა. ფიქრობთ, რომ ეს კითხვები მას არ დააზარალებს? მე გეტყვით ერთ რამეს, რომ არა მხოლოდ კითხვა, დარწმუნებული ვარ და სამწუხაროდ ჩვენ ამას ვნახავთ, ბევრი აბსოლუტურად უსაფუძვლო
შეურაცხყოფაც კი იქნება კახის მიმართ და თითოეული კანდიდატის მიმართ, იმიტომ რომ ამას მივეჩვიეთ და ვითმენთ, იმიტომ რომ ამ თემის სვალდებულება გვაქვს, პოლიტიკოსები ვართ, კახისაც კარგად აქვს დარწმუნებული ვარ ეს გააზრებული და წინასაარჩევნო პერიოდი, მათ შორის 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებიც ამისი ნათელი მაგალითია, რომ აბსოლუტურად უსაფუძვლო ძალიან ბევრი ბრალდება მოდიოდა, მაგრამ საზოგადოება საბოლოოდ კარგად არკვევს და არჩევს რა არის საფუძვლიანი, რა არის უსაფუძვლო, რა არის პოლიტიკური დღის წესრიგი რომელიღაცა პარტიის, რა არის შეურაცხყოფა, რომელსაც არ ვიცი ფარგლები არ აქვს საერთოდ და გაარჩევს ალბათ არჩევნების დღისთვისაც და ისე მიიღებს ყველა გადაწყვეტილებას. ეს არის მოცემულობა, რომელიც ჩვენი ოპონენტებისგან მოდის, სამწუხაროდ ოპონენტების ძალიან დიდი ნაწილისგან თორე ყველაზე შეიძლება. თქვენ ანახი გაქვთ ეს ხელშეკრულება, ბატონო მამუკა. თქვენ ბრძანდებით სამართალმცოდნე იურისტი ფრაქციის თავმჯდომარე. თქვენ ანახი გაქვთ ეს ხელშეკრულება, რომელსაც ოპოზიცია თავარ ბრალდებად უყენებს ენერგეტიკის ჯერ კიდევ მინისტრ ვიცე-პრემიერ. მე ხელშეკრულება ისე მთლიანად ნანახი არ მაქვს და გარკვეული ამონარიდები ვიცი მისგან, თუმცა შემიძლია გითხრათ მთელი პასუხისმგებლობით და ამაზე ხა აღარ გადავა გაზრომის ხელშეკრულებაზე რომ არ ვილაპარაკოთ, მაგრამ ჩვენ ამაზე ბევრი ვილაპარაკეთ და მოკლედ შემიძლია თქვა შეფასება რომ ალბათ ისინი რომ ხელისუფლებაში ყოფილიყვნენ და კახის ადგილზე ყოფილიყვნენ განსაკუთრებით ვინც ამას აკრიტიკებს დღეს ალბათ ინატრებდნენ რომ იმ სიტუაციაში იმ მოცემულობაში ასეთი ოპტიმალური გადაწყვეტილების მიღება შეძლებოდათ რაც კახიმ და მთელმა გუნდმა შეძლო ამ საკითხთან დაკავშირებით ეს იყო ოპტიმალური გადაწყვეტილება და ზოგი ადამიანი ჩვენ გუნდშიც კი იმას ამბობდა საკვირველი ის არის როგორ ახერხებდნენ რუსებთან ისეთი კარგი ენის გამონახვას მანამდე ადამიანები როცა თავისუფლად ხდებოდა ხელშეკრულებების გაგრძელება ბუნებრივია ეს ინერციით შემდეგაც გაგრძელდა მაგრამ ჩვენ გქონდა უკვე რაღაც მოცემულობა რომელ მოცემულობაშიც ის რაც ჩვენ მივიღეთ იყო საუკეთესო და ოპტიმალური გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილება პირველ რიგში გამოდიოდა ქვეყნის ინტერესებიდან ამაზე უკეთეს გადაწყვეტილებას ვერავინ მიიღებდა აქედან და ეს გამოსავალი ეს ოპტიმალური გადაწყვეტა ამ საკითხის მიღებული იქნა მათ შორის ერთი კითხვა თუ შეიძლება ნარმანიასთან დაკავშირებით მინდა დაგისვათ. თვლით თქვენ რომ ნარმანია იყო თბილისის პოპულარული მერი. ნარმანიას მერობის შემდეგ ისტორიას დარჩება ასეთი ფრაზა მაიმუნი ვირიშვილი და ეს ფრაზა გაყვება ძალიან ბევრი წელი ქართული ოცნების მერს, რომელიც ქართული ოცნების პირველ ადგილობრივ არჩევნებში გახდა დედაქალაქის მერი. თქვენ როგორ აფასებთ დავით ნარმანიას საქმიანობას? საინტერესოა ეს. შეიძლება ნამდვილად უნდა შეეკავებინა ბატონ დავის თქვა ასეთ შეფასებებისგან ტელეკამერების წინ მით უმეტეს და ისედაც ამასაც არ აქვს მნიშვნელობა თუმცა ეხლა ეს ადამიანები ვართ ემოციური რაღაც იქ ჩხუბის ფონზე რაღაცა წამოძახილი მთავარ დამსახურებად არ უნდა მივიჩნიოთ ამ ადამიანის მან ბევრი რამე გააკეთა შეიძლება იყო ხარვეზები შეიძლება ბევრი შენიშვნა მეც მქონდეს და მართველი გუნდის ბევრი ლიდერს და წევრს მქონდეს მასთან დაკავშირებით მაგრამ ფაქტია რომ ანტიპიარი იყო ამ ადამიანის მიმართ მომძლავრებულად ეს ვიცით ყველამ დედაქალაქში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა შემიძლია ამაზეც დეტალურად თუმცა ალეკო ელისაშვილი იჯდა აქცეღან და ის საუბრობდა კორუფციაზე კორუფციულ ფაქტებზე საუბრობდა იმაზე რომ ფულის კეთება მიდისო პირდაპირ ასეთი სიტყვებით ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში ამ შემთხვევაში იგი საუბრობდა თბილისის მერიაზე ძალიან მძიმე ბრალდებები იყო სანამ თქვენ ჩაგვერთვებოდით ამ სტუდიიდან თქვენი გუნდის მისამართი წამოსული მერიის თემაზე. იცით რა, ჩვენ იმ ეტაპზე ვართ განვითარების და ჩვენი ქვეყანა, რომ ერთ რამეში დავეთანხმები აბსოლუტურად ყველას ეს ელისაშვილი იქნება თქვენ იქნებით თუ ნებისმიერი ადამიანი ჩემი თანაგუნდელი თუ ოპონენტი თუ ნებისმიერი მოქალაქე, რომ ჩვენ უნდა ვუზრუნველყოთ რამენაირად რომ კითხვის ნიშნებიც კი არ გაჩნდეს. ჩვენ ხედავთ რომ კონკრეტულ ფაქტებს ძალიან ხშირად როდესაც ასეთ ზოგადად არგუმენტებს ამბობენ ვერ ასახელებენ ხოლმე, მაგრამ ისე უნდა მოიქცეს ყველა უბრალოდ მოხელე ყველა თანამდებობის პირო კითხვის ნიშანიც არ დატოვოს სწორედ შემდეგი ეტაპი ალბათ ჩვენი მოღვაწეობის ამას უნდა მიუძღვნათ და მე დარწმუნებული ვარ რომ კახის ქალაქის მერობის შემთხვევაში კითხვის ნიშნებიც არ გაჩნდება თორემ ხა კორუფციაზე დიდი ეჭვები მაინც და მაინც საფუძვლიანია თქო რომ გითხრათ ამაში ალბათ ვერ დაგეთანხმებოდით ვერ დავეთანხმებოდი ალიკოს ამაში იმიტომ რომ კონკრეტული მაგალითების მოყვანა ძალიან უკეთაა და აქ ბევრი განაწყენებული ყოფილი მხარდამჭერი ყავთ უკვე ქართულ ოცნებას რომლებიც არც მეტი არც ნაკლები როცა ალეკო გააკეთებს განცხადებას მან პრაქტიკულად დაადასტურა რომ ის დედაქალაქის მერობისთვის იბრძოლებს წაიღებს სწორედ განაწყენებული თქვენი მხარდამჭერების ხმებს ამაზე თუ გიფიქრიათ ღმერთმა დაგვიფაროს რომ აბსოლუტური უმრავლესობით
ამორჩეველმა დაგვიჭიროს მხარი და 100%-იან 90-იან 80 მიიღოს რომელიმე კანდიდატმა ეს მართველი გუნდიდან იქნება თუ არ იქნება როდესმე ჩვენ ქვეყანაში აი ეს დრო უნდა დამთავრდეს ასეთი მხარდაჭერები უნდა დამთავრდეს იმიტომ რომ ეს ყველაფერი სიმბოლურია როცა ავტოკრატია მეფოს ქვეყანაში ეს ჩვენთან აღარ იქნება რა თქმა უნდა განაწყენებული ადამიანიც იქნება და ალეკოელის საშუალებას თავის მხარდამჭერები ეყოლება და გარკვეულ ხმების რაოდენობას მიიღებს უბრალოდ აქ საუბარია იმაზე რომ კახის ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ დარწმუნებით შემიძლია გითხრათ რომ ალტერნატივა არ ყავს და ის პირველივე ტურში გაიმარჯვებს მომავალ არჩევნებში ის გახდება ქალაქის მერი და კიდევ უფრო მეტი დინამიკით თავის პროგრამაზე ბუნებრივია ის წარდგენის შემდეგ ისაუბრებს მე ვფიქრობ რომ აბსოლუტური პოზიტივით ის თავის მერობის ვადას ამოწურავს ისე რომ მასთან მადლობის მეტი არაფერი გვეთქმება ამაში დარწმუნებული ვარ მყარად მისი კიდევ ერთი ანუ დარწმუნებული ხართ პირველივე ტურში კახის გამარჯვებით ასეთი ოპტიმისტური შემართებით გადიხართ დავესეცხები პრემიერს რომ სადაც არის კახი იქ არის წარმატება კახის მთელი ცხოვრების განმავლობაში ეს წარმატება თანსდებდა როგორც პიროვნული ასევე იქ იყო წარმატება სადაც იყო კახი და დარწმუნებული ვარ ეს ასე გაგრძელდება და ეს აწყობს სწორედ ჩვენს ქალაქს ჩვენს დედაქალაქს და დარწმუნებული ვარ სწორედ ამის გამო და იმის გამო რომ ქართული ოცნება არის ის ძალა რომელსაც ალტერნატივა არ ყავს თავისი გულწრფელობით თავისი შემართებით თავისი ხარვეზებით თუნდაც დამხარვეზებით სადაო თემა ეხა დრო რო გქონდეს შეგედავებოდით ქართული ოცნების ალტერნატივობასთან დაკავშირებით მაგრამ ეხლა ეს არ გვინდა და სხვა დროს ვიდაოთ ამ თემაზე 40,000-მდე თბილისელი უფასო სასადილოში იკვებება ასეთია ოფიციალური ინფორმაცია მხოლოდ თბილისში საარსებო შემწეობის მიმღები ოჯახების რაოდენობა შეადგენს 29,128 ოჯახს ანუ 94,000-ზე მეტ ადამიანს მთელი ქვეყნის მასშტაბით საარსებო შემწეობას იღებს 428,792 ადამიანი და მე მაინტერესებს აი ეს ციფრები გაძლევთ თქვენ კი ოპტიმიზმის საფუძველს ბევრი ადამიანი იმედგაცრუებული ჩვენი მიდგომა ამ თემების მიმართ გაკეთებული საქმეები, რომელსაც ზედმეტ პიარსაც კი არ უკეთებთ და ხანდახან ამაზე საყვედურობენ ხოლმე, რომ წინა ხელისუფლების დროს რაღაცა ერთ გზას გახსნიდნენ და ამის პიარი მიდიოდა მთელი კვირის განმავლობაში. დღეს ეს არ იყიდება და არც ვაპირებთ, რომ ასეთი რაღაცები გავყიდოთ ელემენტარული, მაგრამ უფრო მეტი კეთდება, ვიდრე ოდესმე გაკეთებულა ჩვენს ქვეყანაში და სოციალური დახმარება იყო ის მიმართულება, რომელმაც კრიტიკაც კი დაიმსახურა, რომ გარკვეული სოციალური იმუნიტეტი შევასრულეთ ჩვენ მოქალაქეებს, მაგრამ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ყველა ადამიანამდე მივიდეთ და ასეთი დახმარება გავუწიოთ, ვინც ამას ვთქვათ ელოდება ჩვენ. სიურპრიზებს ველოდოთ კალაძის საარჩევნო კამპანიისას. ანუ აქტიური კამპანია აქვს კალაძეს და დაგეგმილი ისეთი ფეხბურთის შემართები თუ უფრო დაბალანსებული გამოსული 2012-ის ეიფორიიდან და უფრო რაღაც მშვიდი. თუ ხართ უკვე ამაზე ჩამოყალიბებული? ოფიციალურად ჯერ წარდგენილი არ არის და ჩვენ ამაზე დეტალურად არ გვისაუბრია, გავვლით ამ დეტალებსაც შტაბური მუშაობის დროს და მე დარწმუნებული ვარ კახის ხასიათიდან გამომდინარე სიურპრიზებსაც შეიძლება ველოდოთ, ოღონდ სიურპრიზი დაფუძნებული იქნება რეალობას, იმ რეალობას, რაც დაპირებებში იქნება, რაც ხვალ აუცილებლად უნდა შესრულდეს და კახი როგორც ერთ-ერთი სიტყვის კაცი ამ ქვეყანაში მე ვფიქრობ ამ სიურპრიზებსაც და იმ მოლოდინებსაც გადააჭარბებს, რაც ის წინასაარჩევნოდ დააპირდება ჩვენს თანამოქალაქეებს და დარწმუნებული ვარ ყველაფერი კარგად იქნება მიმართ. მადლობა, დიდი წარმატება მინდა გისურვო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი, ალბათ უკვე როცა საარჩევნო ფაზაში შევა თქვენი კანდიდატი, მე კიდევ უფრო მეტი კითხვა გაჩნდება თქვენს კამპანიასთან დაკავშირებით. მამუკა მდინარაძეს დავემშვიდობები დარჩა თუ არ ვწდები 10 წუთი, 4 წუთი ჩვენი გამოკითხვის დასრულებამდე ამ წუთებში 24,200 ხმა არის შემოსული. აქედან როგორ გადანაწილდება ხმები აი ამ დარჩენილ 4 წუთშიც უკვე რეკლამის შემდეგ მე თქვენთან ერთად ვაჯამებ Facebook გამოკითხვით ელენე ხოშტარია, ზალიკო უდომაშვილი თუ კახი კალაძე. დაგველოდეთ რეკლამა მალე გაივლის. საღამოს მოკლედ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში კვლავ და მოდით ერთად შევაჯამოთ ჩვენი Facebook გამოკითხვა, რომელიც დასრულდა, სულ შემოვიდა 23,972 ხმა, რომელიც 100 არის გადანაწილებული. თქვენ ხედავთ, კახი კალაძე 13,010 ხმა, ზაალ უდუმაშვილი 9,370, ელენე ხოშტარია 1,592. მე მინდა ეხლა თქვენ გითხრათ რა არის ეს გამოკითხვა. Facebook გამოკითხვა ეს არის ფუნქცია, რომლის დახმარებითაც შეგვიძლია
შეუძლია სოციალური ტიპის გამოკითხვა ჩავატაროთ, მექანიზმი არის მაქსიმალურად მიახლოებული რეალობასთან და ერთი კომპიუტერიდან შემავალ ხმას მხოლოდ ერთ ერთეულად აღიქვამს. შესაბამისად, სტატისტიკა რეალურ ხმებზეა დაფუძნებული, რეალურ პროფილების მიხედვით. Facebook Live-ის გამოკითხვის დროს გამოიყენება Facebook-ის რეაქციები, სტატისტიკა კი ონლაინ რეჟიმში ახლდება. შესაბამისად, მაყურებელს აქვს საშუალება სტატისტიკას live რეჟიმში ადევნოს თვალი. Facebook Live-ის გამოსაყენებლად გვჭირდება პროგრამა OBS სტუდიაში და Facebook Live-ის შექმნა. OBS სტუდიოში ვუთითებ Facebook Live-ის სტრიმის ლინკს და ვუშვებ ჩვენს პეიჯზე. მოკლედ, სხვადასხვა გვარი არაერთგვაროვანი რეაქციები მოყვა ამ გამოკითხვას. მე თავიდანვე ვთქვი გადაცემის დასაწყისში, რომ რასაკვირველია, ეს არ არის რეალური და ნამდვილად ჭეშმარიტი სურათი, თუმცა ეს არის გარკვეული ტენდენციების მაჩვენებელი. კიდევ ერთხელ გაჩვენებთ აი ამ კადრს, ვინ რამდენი ხმა მიიღო ჩვენი გამოკითხვით, რომელშიც 23,972 ხმა იქნა გადანაწილებული. ასევე იყო გარკვეული პრეტენზიები იმასთან დაკავშირებით, რის მიხედვით გადავანაწილეთ ჩვენ აი ეს Facebook ემოციები, რომელსაც თქვენ ხედავთ, ლაიქები, ეგრეთ წოდებული Facebook-ის, მაგალითად, რატომ იყო გული ელენე ხოშტარიაზე, გადავწყვიტეთ, რომ დაგვედო გული, იმიტომ რომ იყო ერთადერთი ქალი ამ გამოკითხვაში, რატომ იყო გაოცების სმაილი მაგალითად ზალუდუმაშვილზე, იმიტომ რომ მართლა გაოცება იყო პირველი მისი გადაწყვეტილება ალბათ ბევრი ჩვენგანისთვის გამაოცებელი შეიძლება ითქვას, როდესაც გავიგეთ, რომ ზალიკომ გადაწყვიტა, რომ კენჭი ეყარა თბილისის მერის არჩევნებში ნაციონალური მოძრაობიდან, ლაიქი არის ჩვეულებრივი ნეიტრალური ემოციის გამომხატველი, მოგწონს არ მოგწონს და აი ასე გადავწყვიტეთ, რომ გადაგვენაწილებინა ეს Facebook ემოციები. საინტერესო ისაა, როდესაც აი ამ სამს დაემატება კიდევ ზედ ალეკო ელისაშვილი, რომელმაც ჩვენს ეთერში პრაქტიკულად დაადასტურა, რომ იგი აპირებს ჩაერთოს დედაქალაქის მერობისთვის ბრძოლაში და კიდევ როცა მიემატებიან სხვა კანდიდატები, აი მე როგორ უნდა გადავანაწილოთ ეს Facebook ემოციები, ალბათ ამაზე ჯერჯერობით ნაადრევია საუბარი, მაგრამ ალბათ ესეც გარკვეული თავსატეხი იქნება. ერთს კი გეტყვით, ეს არის TV პირველი, ეს არის რეაქცია. ჩვენ ვაშუქებთ ნეიტრალურად, ჩვენ ვაშუქებთ ობიექტურად, არავის სასარგებლოდ, არავის საწინააღმდეგოდ. ჩვენ რაც მუშაობთ და რაც გავედით პირდაპირ ეთერში, ვცდილობთ რომ გავაშუქოთ ყველა მოვლენა ნეიტრალური პოზიციიდან. ასე რომ მე მესმის არაერთგვაროვანი რეაქციები, მაგრამ ჩვენ ალბათ ბევრჯერ მოვისმენთ და წავიკითხავთ ამ არაერთგვაროვან რეაქციებს ამა თუ იმ გამოკითხვასა თუ გადაცემაზე, იმიტომ რომ ეს საქართველოა. ერთმანეთს შევხვდებით უკვე პარასკევს, აქვე დაგიანონსებთ პარასკევს ამ სტუდიაში პირველი სტუმარი იქნება ამ სამი ფოტოდან შუაში მყოფი ზალ უდუმაშვილი, რომელმაც გადაწყვიტა კენჭი იყაროს ნაციონალური მოძრაობით. გემშვიდობებით სამშაბათამდე. დიდი მადლობა, რომ მიიღეთ გამოკითხვაში მონაწილეობა. დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ასეთი აქტიურები და დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ. კარგად ბრძანდებოდეთ. მოვიდა ზოგადად